Moge salme bizur pasot, ele macure blebo, etersia, telecompania, sezonit, drișema, jamebeli, gada semit, iruelic și gilocaut, svetic holubas, tormet, imociculis, xenebis, dres, ugdides, dresa sauli, adres, ola titeuli, martma didebli, stuista, memidarom, es dre, șegeții, otque, dasrulia, cacartuelos, da. Tormet imociculi paraudes, rulia sakartvelos da mati meohebit male guehilos gaertianebuli sakartvelo. Vinaidan eseti udidesi dresasauli guak, martva didebleps. Ce velodebodit rom is kveqana romelits tulis tavs, ჩვენს megobrat da strategiul mokavshiret, am dres mogvilotsavda. Te mogvilotses riti. Amerikis elchma gaaketa Cartul tatuis da titeuli, martma didebli satuis, șeurat copeli ganscade. Ძალიან სამწუხარო იყო სიძულვილით სავსე ადამიანების ხილვა, რომლებმაც დახურული მშვიდობიანი კონცერტის ჩასაშლელად ძალადობა და სიძულვილი გამოიყენეს. განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ამბობენ, რომ ღმერთის სახელით მოქმედებენ. ადამიანები შეიძლება ბევრ ამაზე ვერ ვთანხმდებოდეთ, თუმცა ვფიქრობ, ყველა ვთანხმდებით, რომ ქრისტიანული ღირებულებები პირველ რიგში არის თანაგრძნობა, სიყვარული, ტოლერანტობა და პატივისცემა. ასევე ვთანხმდებით, რომ ყველა ადამიანი ღვთის ხატად არის შექმნილი. გასულ წელს ვნახეთ, რომ პოლიცია მიცის თუ როგორ დაიცვას მოქალაქეები და გააკონტროლოს დემონსტრანტები. გასულ კვირას ღონისძიების წინა დღეს დამარწმუნეს, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალჩინოსნები დემონსტრანტებს პოლიციის პერიფერიების დაარღვევის უფლებას არ მისცემდნენ და აქციის მონაწილეები კონცერტზე დამსწრე ადამიანებისგან უსაფრთხო დისტანციაზე დარჩებოდნენ. აქედან არაფერი შესრულებულა. რეალურად დაუმორჩილებელი ადამიანების ჯგუფს თბილისის ქუჩებში რამდენიმე კილომეტრის გავლის და ძალადობის მოწოდების საშუალება მიეცა. მათ ნება მისცეს არა მხოლოდ პოლიციის პერიმეტრი დაერღვიათ, არამედ პოლიციის რეაგირების გარეშე ადგილზე შესულიყვნენ, გაეძარცვათ და ქონება გაენადგურებინათ. ძალიან შემაშფოთებელია თბილისის ქუჩებში მოქალაქეებზე თავდასხმების კოორდინირებული სერიის ხილვა. იგივე ექსტრემისტები, რომლებიც შაბათს ვიხილეთ, იყვნენ ისინი, რომლებმაც 2021 წელს მოაწყვეს ძალადობა. ისინი არიან სოციალურ ქსელებში, ვიდეოებში ძალადობისკენ მოუწოდებენ და მას მხარს უჭერენ. აცხადებენ, რომ თბილისის ქუჩებში სისხლს დაღვრიან. Халх ზალადობით ემუქრებიან და სიამაყით ამბობენ, რომ ისინი ზალადობის მომხრენი არიან. ვფიქრობ, თბილისში თავს ყველა უფრო დაცულად იგრძნობს, როდესაც ვიდეოზე მყოფ ადამიანებს დააპატიმრებენ და დასჯიან. აი, რაზე უნდა ვილაპარაკო, ცირფასო ტელემაყურებლებო? ესე იგი, ამერიკის ელჩი ითხოვს, რომ თითეულ ის ადამიანი, ვინც ვიდეო კადრებში ჩანს, აი ამ 8 ივლისს როგორ მივიდა ლისის ტბაზე, ყველა იქნეს დაჭერილი და დაპატიმრებული. Ესე იგი, ადამიანები, რომლებიც მართლმადიდებლობისთვის, ეკლესიის დაცვისათვის, ქრისტიანობისთვის ავიდნენ იქ, რომ სოდომ გომორი არ გამართულიყო საქართველოში, ეს ქალბატონი ამ წმინდა დღეს ითხოვს თითეული მართლმადიდებლის დაჭერას და მეუფეების დაჭერასაც, იმიტომ რომ იქ იყო მეუფე, კარგად მოგეხსენება, სპირიდონი, უამრავი სასულიერო პირი, ღვაწმოსილი, 87 წლის მამაო იყო ერთი. ანუ მეუფეც უნდა დავიჭიროთ, სამღვდელოებაც უნდა დავიჭიროთ, ესე იგი ამას რო კითხო ამ კელიდეგნას, და მთელი საქართველო 20000 კაცი რომელიც იქ იყო, 20000 კაცი ციხეში უნდა, და ის ხალხი კიდე, რომლებიც მოლოტოვის კოქტეილს ესროდა პარლამენტს, ისინი გმირები არიან და პირიქით იმათ დაფნის გვირგვინი უნდა ჩამოვაცვათ თავზე. ეს არის ორმაგი სტანდარტი ამ ჩვენი ეგრეთ წოდებული დაუნდობელი მეგობრებისა. ესე იგი, ეკლესიას ვინც იწავ, ციხეში გაუშვათ, ხოლო ვინც პარლამენტს ესვრის მოლოტოვის კოქტეილს და პოლიციელებს ცოცხლად წვავს და მთავრობის ჩამოგდებაში მონაწილეობს, ისინი არიან ეროვნული გმირები. და ევროპარლამენტი და მთელი ეს ევროსტრუქტურები და ამერიკის საელჩო ითხოვს ამ ხალხს, რომ რა ვიცი, გვირგვინის გმირის მანტია შეიმოსოს ეს ხალხი. აი, გაუგონარი რაღაცა არის, არ ვიცი. და დღეს ჩვენ ძალიან საპატიო სტუმარი გვეყოლება და ჩემთვის ძალიან საპატივცემულო ადამიანი, უდიდესი პიროვნება, რომელსაც დიდი დამსახურება აქვს იმისათვის, რომ საქართველოში მართლმადიდებლობა ფეხზე იდგეს, ვანისა და ბაღდათის ეპარქიის წინამძღვარი მეუფე ანტონი ყავს დღეს ჩვენ გადაცემაში სტუმრად, რომელთანაც ვისაუბრებ ძალიან საინტერესო და საჭირბოროტო საკითხებზე, რომელიც თითეულ მართლმადიდებელს აწუხებს. ეხლა კელიდეგნანს რაც საწუხებს, იმაზე ჩვენ ვერ ვისაუბრებთ, იმიტომ რომ მაგას ეხა ლბგტე და გარყვნილი და სოდომისტი ხალხი აინტერესებს და მაგაზე ჩვენ ვერ ვილაპარაკებთ. მაგას შეიძლება დედა რუსუდანთან და სონღულაშვილთან გაარკვიოს საკითხები.
მოგესალმებით მეუფეო. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებლებს და რა მინდა ხაზგასმით აღვნიშნოთ. თქვენი ტელემაყურებლები ჩემთვის ძალიან ძვირფასები არიან, იმიტომ რომ ისინი ვინც თქვენ გადაცემას უყურებენ, ეს ის ადამიანები არიან, რომლებიც კულანთებული არიან და ეცმით აი სინდისი და აი ყველა ეწინააღმდეგებიან ყველაფერ იმას რაც უზნეობა არის, იმიტომ რომ ყველა თავისი მაყურებელი ყავს, ყველა მატარებელს თავისი მგზავრი ყავს, ყველა ნაჭერს თავისი მყიდველი ყავს და აი ეს გადაცემა ვისაც ვის უსმენს, ეს არის ეს ადამიანები, რომელთაც აი როგორც გითხარით უზნეობა აწუხებ. ამიტომ გულითადაც მოგესალმებით თითოეულს თქვენთანაც. დიდი მადლობა მეუფეო და დიდი მადლობა ჩართვისთვის. როგორც გითხარით, დღეს დიდი დღეა, თქვენს გილოცავთ ამ დღეს და შეგვეწიოს ჩვენ. მადლობა, მადლობა. მეუფეო, აი პირველ რიგში მოდი დავიწყოთ ბევრი საინტერესო თემა მინდა თქვენთან გავიარო და პირველ რიგში მინდა რომ აი ამ 8 ივლისთან დაკავშირებული საკითხი დავიწყო. ხა აი თქვენს მე გაეცანით ახლა ამ ამერიკის ელჩის განცხადებას, რომ აი ეს განცხადება რომელიც გააკეთა, რომ თურმე 8 ივლისს ვინც იყო ვიდეო კადრებში, ვინ ჩანსო, ყველა დავიჭიროთ და დავაპატიმროთო, ეს თქვა სახალხო დამკაცმა დღეს, ამკალმა დღეს ქონდა ჩვეულებრივით აი ვიდეო ანუ ინტერვიუ იყო, არა ისე რომ რაღაცა კომენტარი გააკეთა, არამედ ეს ჩართვით გააკეთა ეს განცხადება. აი რა სიტყვი თავად იმ 8 ივლისთან დაკავშირებით თქვენი პოზიცია საინტერესო არის მეუფეო? იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ ეკლესია გამოვიდა განცხადებით და თქვა რომ არათუ შიგნით ანუ რაღაცა თვითონ შენობაში არამედ გარეთაც კი არ შეიძლება სოდომიის პროპაგანდაო და ეს მოწოდება იყო ხელისუფლების მიმართ და ამიტომაც ეს ხალხი გამოვიდა რომ არ დაშვებულიყო ეს ყველაფერი. აი როგორ შეაფასებდით ამ დღეს განვითარებულ მოვლენებს და ამერიკის ელჩის განცხადებას? სერგი მე დავიწყებ იმით რომ როდესაც მე ვიცოდი ვაილის მოწოდება იყო ხალხის, მანამდედაც მინდოდა გაცხადებები გამეკეთებინა და წამეხალისებინა ეს ადამიანები და იმ დღესაც, მაგრამ შეგნებულად გავჩერდი მეთქი, მოდი ახლა ჩირჩირ ვარ მოწონ რომ ეკლესია აქერდებს, მოდი ერთი ბუნებრივად ნახონ რომ რამდენი კაცი არის გულანთებული, რომელსაც ეკლესია მხოლოდ შემოვიფარგლეთ სიტყვიერი განცხადებით და რომ არ დავდონ რომ აი თქვენ აკეზებთ ამ ფალს. ეს ყველა ის ხალხი იყო რომელსაც არც აკეზება არაფერი, რომელსაც თვითონ თავიანთი სინდისით აი გამოვიდნენ და დადგენ უზნეობის სადარაჯოზე, უზნეობის სადარაჯოზე, უზნეობის წინააღმდეგ. შემდეგ უკვე როდესაც პრაიდი ჩაიშალა, საღამოს დავჯექი და საათი საათ ნახევარი წერდი გამამხნევებელ წერილს და მადლობას ყველა იმ ადამიანისადმი ვინც მიიღო მონაწილეობა და სასწაული რა მოხდათ იცით? ერთხელ აი კომპიუტერები თავიდან ახალი შემოსული რა იყო, ერთ სუდ კაცზე წერდი განცხადებას, ბრძანებას მის დაშჯისას. ესე იგი ჯერ ვერაფრით ვერ ამბობდა კომპიუტერზე, მთელი დღე ვიწვალე და ბოლოს კომპიუტერმა გეპსებით აი სრულიად გეუბნებით ცხად ამბავს ამის თანამხილველი მყავს თვითონ ის ვინც ამას მეჭდავ და ბოლოს კომპიუტერმა ამომიგდო რომ მე მაგ ბრძანებას არ შევასრულებო. აი ესე იგი ამანაც დაიცვა ეს რა ქვია უზნეო ადამიანი, რომელზედაც მიდოდა ბრძანება დამეწერა და როდესაც 8 ივლისს დავიწყე საღამოს წერა გამამხნევებელი საათნახევარი წერი, ხან დენი წავიდა, არ დაიმახსოვრა ეს ნაწერი, ხან ესე ისეთი საქინელებები მოხდა რომ აი გაოცდი რა, გამიგე? ესე იგი თითქოს მთელი საკაჯეთი და საჯოჯოხეთი გვერდში უდგას ამ პრაიზს იმისათვის რომ რაღაცნაირად მოხდეს ეს. რაც შეეხება ამერიკის ელჩის დღევანდელ განცხადებას, ბატონო ნიკოლოს, ჩვენ რატო გვიკვირს რომ ყვავი ყვა ჩავის, რატო გიყურის რომ კატაკნავის? აგე მან ეს უნდა აკეთოს, აბა ეხლა მაგე მისი ამერიკის ელჩი იქნებოდა და რომ მაგი არ თქვას და თვითონ აზარებს ხალხს, ჩვენ გვაზარებს ამერიკას და იმ შეხედულებებს რომელთაც აქვს ამერიკაზე რაღაცნაირი
შეხედულება, რომ ამერიკიდან მოდის ყველა ბოროტება, ეს ქალი განამტკიცებს ამ შეხედულებაში და უმტკიცებს იმ ადამიანებს, რომ ეს მართლა ასია, იმიტომ რომ ვინ კი აი რატო ასე დაბეჯითებით, რატო იცავს უზნეობის პროპაგანდას? ვინ ძალადობთ? ერთი გამაგებინეთ, მაგენი ძალადობენ თუ ჩვენ და ჩვენი ხალხი ძალადობენ? ერთხელ ჟურნალისტი აი კარებს კეტავ მანქანაში ვჯდები და ჟურნალისტი არ მაკეტინებს კარებს და მეუნება ნუ მეძალადებიო, ესე იგი ჩემ მანქანაში მე ვკეტავ კარებს და ის მეუნება ნუ მეძალადები, ნუ კეტავ კარებსო. აი ფაქტიურად ეს ადამიანები, ესე იგი ყველა ერთნაირი როგორ არიან, ჩვენ ვძალადობთ თუ მაგენი ძალადობენ? ერთი გამაგებინეთ ადამიანებო, აი ასე როგორ გადაუტრიალ და ჭკუა იმათ, ვინც მათ იცავს და ვინც გონია, რომ ჩვენ ვართ მოძალადენი, აი არმესმის რა, აი გველს რომ ბულბული დაარქვა, ბულბული იქნება? ესე იგი ამათმა სახელები შევცვალენ ხომო? ბობია ეს და იმას კი არ უძახიან, რომ ეს უზნეობა არის. მე თუ გინდა პრეზიდენტი გამოვიდა და ამბობს, დღეს ჩვენ დავარღვიეთ კონსტიტუციური უფლებები იმან. მეცა კონსტიტუციაში ჩვენ გვიწერია, რომ უზნოებებს ხარიშო უწყოთ და უზნოებებს მივცეთ გამოხატის საშუალებები, ეს გვიწერია კონსტიტუციაში. რაებს ბოდავს ეს ქალი და რაებს ბოდავენ სუ ყველა ელჩი ეტატაღებული? ვერ გავიგე, ჩვენი 1000-სლოვანი კულტურა კი არა, 2000-სლოვანი რაც ვარსებობთ და ჩვენი, არა მარტო ჩვენი, თუ გინდა ევროპის ღირებულება, თუ გინდა ამერიკელების ღირებულება, რატო გვახვენ? მე ვიცი, არც ამერიკაში არ მოწონთ ეს, არც ევროპაში არ მოწონთ. იქ ვერ ახმევენ თავს და უნდათ რომ ჯერ პატარა პერიფერიებიდან დაიწყონ, იქ მოიპოვონ და მერე იმათ უთხრან, აი ნახეთ თელი ისინი ამაზე დგანა და თქვენც უნდა წახვიდეთ ამაზე. აი გაგიჟე, მე არც ვიცი რა კომენტარი უნდა გავაკეთო მაგაზე. ამ პირდაპირ სატანისტები, პირდაპირ არც ჭინკები, პირდაპირ დაუფარავი, ესე იგი გვეუბნებიან რომ ჯოჯოხეთმა და სამოთხემ ერთად უნდა იცხოვროთო, სამოთხეში ჯოჯოხეთი უნდა შემოვიდეთო. აი პირდაპირ ამას გვეუბნებიან და მე მიყვის, ან თავრობა რატო ველოლიავება? რა გვაქვს მაგენთან სალოლიაო? მოდი ერთხელ და სამუდამოდ დაუსვათ წერტილია, გინდა რეფერენდუმი გავაკეთოთ, გინდა პლებიციტი ჩავატაროთ და დაუსვათ წერტილი, ვინ არის უმრავლესობა და საერთოდ გადავწყვიტოთ ქვეყანაში ვინ წყვიტავს რამეს, უმრავლესობა თუ უმცირესობა? აგე მივიღოთ ეს გადაწყვეტილება, თუ უმცირესობა წყვიტავს, ხო, მაშინ უმცირესობამ გადაწყვიტოს, თუ უმრავლესობა წყვიტავს, უმრავლესობა, თუ სადაც ჩვენ გვინდათ, სადაც გვინდათ უმრავლესობამ გადაწყვიტოს, სადაც გვინდა უმცირესობამ. აი ამას ვერ უგებულობ და ჩვენ დღეს სტატისტიკოსებში დავთავრებმა ყველამ შევიჯერდით ამაზე, რომ ჩვენ ასე არ გავჩერდებით და გვინდა რომ პირდაპირ ხელისუფლებასაც და ყველას დაგისვა, შეკითხვა, რომ რატო გველოლიავებით ამათ? ვინ არიან ესენი, რომ კარნახობენ ჩვენ? კი არ კარნახობენ, დიქტატორ რობენ. მეტი რა იყო აბა მოსკოვიდან მაგ დიქტატი იყო? აბა მეტი რა იყო? რიდგან სხვავდება კრემლი და თეთრი სახლი ერთმანეთისაგან? გაგვაგებიონ რა, აგე თუ ისინი თუ ამბობენ იგი გლახაა და ესენი თუ ამბობენ ეგენი კარგია? მე უფრო აი თქვენ ძალიან სწორად საუბრობთ და ნამდვილად ქართველი ხალხის აი გულის სემას და გულის ტკივის საუბრობთ და აი თუ არის აი თქვენ თუ იცით ეხა თქვენ პირადად შეიძლება ეგ საკითხი ვერ გადაწყვიტოთ, მაგრამ აი ეკლე საპატრიარქოს თქვენ ხო სინოდის წევრი ბრძანდებით და აი თუ არის საკითხი ესე, ჩვენ რას ვითხოვთ ეხლა მართლა, ვის ეხალისება ამ შუა სიცხეში მოვიდეს, ჩამოვიდეს თბილისში იმიდან დასასვენებელი ადგილებიდან და ეხას დიოს ამ ადამიანებს, ვის ეხალისება ეს? და მიღებულ იქნას კანონი ქართველი ხალხის და ეკლესიაც მაგას ეუნება, შარშანაც მეუფეშიო მე ეგ თქვა, ეხლაც მაგას იძახიან. აი რა ეგ საკითხი თუ არის რამ დღის წესრიგში, აი თქვენ ხო არიცით, არის ხელისუფლება ფიქრობს რომ მაგ საკითხი გადაწყვიტოს? თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ? იმიტომ რომ თქვენთან მოდიან იქ საპატრიარქოში მოდის ხშირად ხელისუფლება და აი რამეს თუ აძლევენ დაპირებას პატრიარქს, აი რა კულუარული ინფორმაციები გაქვთ თქვენ, რომ აი იქნება თუ არა რომ ბოლო აი ეს კანონი მიიღონ რომ დაისვენოს ამ ხალხმა და ჩვენც დავისვენოთ? მე ძირითადად ვიცი განწყობა ხელისუფლებისა, რომ არც ეს არ მოწოს. მე იმასაც გეტყვით დაბეჯითებით, არც ბოგერიას,
Arts național mozrovas, arts vins, matițaps, gulis, sigmeși, arts imat moțang. Ubrau disini, valde buleviarian, finanse biro moi polon. Am izgamot, para gulis, sigmeși, med arts mone bulivar. Arts e arts cergoleișnils, arts imara santarove, romle bisarian. Garda tweet, ai amuzne obice probile bisa, vins tuiton arce, se suzneoba, arts e arts urs, magram izule buliarian. Raim finanse bisgamo, romelic matunda moi povon, rata iarsebon, amis gamo izule buliarian, da ucero, da, asebe, caurova sa ca, ragața, movaleo bebi, tuca, trezdeobi, tice poziția ce drananda, ciuen halhama tu ar ubizget, taurova, sotam, taurova, sotam, neitraluri ucavia, amito me, gadați pe tili magda, trez, ciuen am vrea să conda sau vari damas, au țile blat, ca vachete, șemdeghi, arceunevi, rodeța, staiți, va o să două trițile, arceunevi, per da per, car da car, ger, so, pe la soț, xel, scamovitene, soelgan, sadat, Honda ce am văzut nen, așa ce vii deputate vii dau chat vânci, Bagdadi, Honda ce pentru soplep și halz, Chvelgan memival, an ce mi s-a întâmplat miva, an îi cauri ce am amet geneli miva da, Chvela sunda dau de biot, pirova, dau de das de dau ce rentuaram chars, im canos, rodesat mat cine arde gîkneva, ro esegi an ercexi an tacanos, dau de tam uchalchi cine ce unda dau de biot, patrucle, imi tomrom. Tu ar da de ben, mașin grețodineva, vis virceu, tu da de ben, da, gadavlen, pisic grețodineva, ro, moraluri upleva gotineva, matan, mașin ro, oizenic, lans goda, mat, dau suat, tavian, tadginze. Amitom, tavidan, arcevne bidan, ve, unda, dau suat, spelaș, ce titua, ro, rodesas parlamenti, ikneva, gasahiluli, LGBT sakit, ikneva, rodesas sakit, ikneva, gasahit, matinarde, dau ce rentuaram, har, storem, ce el hmas, vazile, Isini, gati anda, mere isini ambume ro, ciuen hod, agvirce, da, etla, ciuen rasas gvinda, imas mi vizet, es iarari, ciuen tu imito mogecit, hmaro, ciuen amas mice, hma, ciuen i hma, mașin hma arari. Amito, zola unda davit spot, arcem nebidan, arcem nebidan, unda gava keto da dava debino, tvelas, pici, pici, zrut, rom, Arasul de tarda uteren, hars, am uzneu, basta uzneu, biscanos, da, eli degnani, da, mistanani, ehla, rogoniat, rogorț, kalakeli roceava, soperci, da, tavi muak, kalakela, da, soplele bira praria, nici aira, nici kalakelia, da, ise romuak, tavi, gage, mak, mak, titon soplels, gage, romezas, cartuele bicinașe, da, cuen guasaulis, gage, istoria, da, cuen guaseneps, istoria, ro, Amar Rusetma, Asegikna, Isegikna, Magis Halksa Stavlos, America Lema Raukne, Aborigenes, Rogac Uiten, Tlianat, Dar Razet Gans, America, Sahelcipo, Isa Stavlos, da, Inge Saukit Hos, Maglecciebi, Chuerogukit Hos, Maglecciebs. Amito, Havidan, tu ar David, tu e namisida, Ertianat, tu e nu cum salijam, tu e poziția guacro, Ertobit, mi-am văzut, ești gata să-ți le vedem, Taurovas, Hotro, David, tu e în dres, Taubare, Kodat, Tresipo, Americis, Tauariak, Visa Ubret, Beri, Ciui Gapanta, Simat Legit Hrada, tu e în Mahopile, Tauarevi, Mastan Saubrit, Meri Șemdek, Moguiane, Tugina, Moguiane, Tugina, Visa Ubrot, Magazin, Magram, Banas, Isedi Kargi, Ramtko, Titon, Americele, Americis, Mahlesma, Satka Martlom, Miro, Canoni, Ron, Esegi, tu, LGBT, Birian, Vime, Miva, Samsakursi, Ho, Șeuzilia, Cam chiroibel zvari utkhras. Da esa es damtkits asasamartlovda metki ro chuen esets unda miwigo tvara mageni erti nabijit sul cingvastreben da chuen ukan bivzdevart amige. Amito akve unda davitsqot chuen rakve qela gones miqeba toro eseni zustat tili pekzero da isva tavsi shemogashdebao jer amasa itkhoven mere imas itkhoven da mere itkhoven shen chamodi da shen chuenairi unda iqo. Ai tkveni ert-erti intervyu iqo virusivit gavtselda es imashi internet sipseshi sadat saubrobt ro ai rodemde dautmoto ik tkven saubrobt rom ai shvili babua momavali taoba ugulebel qopili ario ai am garqilebaze saubrobt da ai zalyan gultan mimtani iqo es tkveni saubari da ai zalyan iseti chvens gaushvi chven televiziashi tkonda e gashvebuli da ai martla ai ukve qvelgan moedu ai uquret raqtsebat meupeo ai televiziebshi pirveli arxi gadaekza am lesboseluri arxat imitoro lesboseluri arxebi gei propaganda gadi
გადის, სახელმძღვანელოებში, სკოლის სახელმძღვანელოებში გეი პროპაგანდა გადის, კინოთეატრებში კი ეს არის, რა ქვია, გეი პროპაგანდისტული ფილმები გადის. მაგდონალდმა დაიწყო აგერ მის. მაგრო ყველგან ეგედა გადა მომავალი თაობა გადაგვარდა, უკვე მომავალი თაობა გვერდ წაგვერდა. ზუსტად იციან საიდან დაიწყო, ზუსტად იციან საიდან დაიწყო. და ამიტომ მე ხო მარკეტი მეთოდოლოგია ხო უკვე ცნობილია, ნუ როგორ არის ცი? ძალიან კარგად, ისინი ზიან კაბინეტში და გეგმავენ მეთოდოლოგიურად, უკვე წლებით აქვთ დაგეგმილი, რომ როგორ შეაჩვენონ, როგორ გაუხედნონ ყური ადამიანს, აი თვითონ ოვერდროპის პანჯარა რო არის, რომ სახელები უნდა გადაარქვან, რა ქვია, უნდა მიაჩვიონ ამ სახელებს, აი უკვე აღარ უნდა დაუძახო ბოდიში მაყურებლების წინა პიდარასტი აღარ უნდა დაუძახო, ეს აღარ არის და უკვე გააკულტურო მათი, რა ქვია, სახელწოდებები და ხო, ეს მეთოდოლოგიურად, ესენი ფსიქოლოგიურად იციან ადამიანები, მაგრამ ჩვენც რა არის ისი ციკეთეს ერთი ასეთი თვისება აქვს, რომ გვიან იკრიბება, ძალიან გვიან იკრიბება, ბოროტება უცებ იკრიბება, აგე და უცებ ერთიანდება, აგე და ციკეთეს სალამ კისერში არ მოუაკ, აგე ამათი უძნობა მანამდე ვერ იკრიბება, აგე ეს აქვს, აგე, მაგრამ მე რომ შესაძ შეიკრიბება, ხო, მე არი იგი უძლებელი და მანამდე რაღაცნაირად ასე გონია, რომ ჩვენ არ გონია, რომ ფიქრობთ, რომ ანჭყვაზე მოვლენ, ან უკან დაიხევენ. არა, ესენი მოდიან წინ და წინ და წინ და ბოდიში მაყურებლების წინაშე. მაგრამ უნდა გავამხიაროლო ერთი ანეკდოტი, უნდა უთხრა რაღაცა ამ ბოლო დროსო, ესენიო ხო ძალიან დაწინაურდენო და იმდესაც ობიან უკნიდან მაგესო დაწინაურდებიან. აბა არა, ო და აი ფაქტიურად ესე არის რა, აი წინაურდებიან და წინაურდებიან და ჩვენ კი ვართ გაჩერებული, ამიტომ უნდა მივიღოთ რაღაცა ესეთი კანონი, რომ ესენი გავაჩოთ. ჩვენ მე ხას უსმა, მე არ მაინტერესებს მაგალის პირადი ცხოვრება, ჩვენ ნუ გვიმიჯნავენ ძალადობა, ჩვენ არ, ჩვენ კი არ ვძალადობთ, ისინი გვეძალადებიან ჩვენ, ნუ ესე იგი გვიტრიალებენ ჩვენ, არა არანაირი მოძალადე არა ვართ, მანამ სანამ არ შეურაცხყოფენ ჩვენ. აბა მტერი რომ მოდიოდა სხვა რა უნდოდა ჩვენგან, ჩვენი სიკვდილი და გადაჯიშება კი არ უნდოდა, უნდოდა რომ სერწმენა შეგვეცვალა, უნდოდა მათ დამსგასებულიყავი მათ, აი სარწმუნოებით თუ უზნეობით თუ იმათი კანონები და ისე არიან ესენი, მათ უნდა გვიმსგავსონ ჩვენ და ჩვენ პირიქით გვეუბნებით, იყავით, იმი ცხოვრეთ, კონდეთ ბატონო თქვენი, რომელი შემოგიხდით, პირიქით დაგიცავთ, სახელმწიფო მათ დაიცვას, მეც როგორც ეკლესია, ეკლესიის შვილს ჩავიხუტე, მე კიდევ ვამბობ, რომ არიან მოზეიმე ცოდვილები და არიან მომნანებელი ცოდვილები. აი მოზეიმე ცოდვილების წინააღმდეგი ვართ ჩვენ და მონანული ცოდვილებს გულში ვიხოტებ და ყველანაირად უწყობთ ხელს და არანაირი ხელის ყრა არ იქნება და იქნება ჩვენ ვიგებთ. მე ვფიქრობ, მამა მე უფეო, რომ აი 8 ივლისი იყო ძალიან დიდი გამარჯვების დღე, იმიტომ რომ ხალხი აი ამ პაპანაკებას სიცხეში 6 კილომეტრი გაიარეს ვაჟაზეგლიდან იმ რაღაცა ლისამდე რომ ისულიყვნენ, არავით არის ძალადობა, არ სისხლი დაღვრილა, არავინ არ უცემეათ, ერთი წყალი დალიეს იქ და ესე იგი ჯოჯოხეთსაცვეს წყალი რატო დალიეთო იქ? ბატონო ნიკოლოს, რა სიზამენი ცი, მე ესენი დაგხვლიან ამეთი, აი დაგხვლიან ესენი არ შეგვე, აი რუსული ვანკასტანკა რო არის, რომ გადააწვენ და სულ უნდა გეკავოს დაწოლილი. თვალა ხელს რა ვასაუშობ, ისევე ადგება, ხო? ისე არიან ესენი, თუ არ გეყოლა სულ ასე რა ქვია, ხელი და ხელით დაკავებული, რა ვასაუშობ ხელს, ესე იგი რა ქვია, აუცილებლად ისევ მდგომარეობაში დადგებიან. ესენი არ მოისვენებენ, ხო? უყურებ 17 ივლისიდან 8-ზე, 8-დან, ალა რუსთაველიდან, ლისზე გადაიელი, ისიდან, ესენი არ მოისვენებენ, თუ კანემდობლობით არ შეკავდა ეს. ესენი არასოდეს არ მოისვენებენ. გეთახმები. აი შეიძლება დაღალონ კიდევაც ადამიანები. ერთი გულდასაწყვეტი ფაქტი მოხდა, მე უფეო და თქვენთან მინდა ეგ თემა გავიარო, ეხა თქვენ რაღაცა დაიწყეთ საუბარი და მე გაგაჭერეთ, იმიტომ რომ მინდა რომ ცალკე თემ ცალკე საკითხად განვიხილოთ. ეხლა ყველაზე უფრო გულდასაწყვეტი რა არის, ცით რომ აი ხა ზოგიერთმა სასულიერო პირმა, მაგალითად ერთ-ერთი იყო კახაბერ გოგატიშვილი,
მე ნუ ნიჭიერი და ახალ ნიჭიერი და საკმაოდ ისეთი განათლებული სასულიერო პირია, მაგრამ ნუ იქადაგა იმ დღეს რომ ნუ რა ახაო კი ზალადო, ესო ცუდი არისო ეს ელბეკეტე გარყნილებაო, მაგრამ არც ზალადობა არ შეიძლებაო და მე არ ვიცი ზალადობა სად დაინახეს აქმა და ანუ იცით როგორი პოზიცია ის სიტუაცია იქნება თითქოს რომ აი და აიო აბრაამაო სოდომ გომორი რო განადგურდაო აბრაამა იცოდაო სოდომ გომორში რა იყო მაგრამ ღმერთს მიანდო ესე იგი ეხა როგორი რაღაცა იქნება სიტუაცია ეს ეხა ჩვენ ვითომ ხელი არ უნდა გავაძრიოთ და უნდა უყუროთ ამ სიტუაციას რომ აი ღმერთი გადაწყვეტ ჩვენს მაგივრად არა აი ეს რამდენად სწორია ეხლა იმიტომ რომ ასეთი სიტუაციით ჩვენ რო ვიხემძღვანელოთ ეხლა ღმერთმა ის თქვა ეხლა როგორ უფალი რო შევიდა იქ იერუსალიმში აყირავა იქინი რა ის რა ქვია ის რაღაცა დახლები და თქვა ჩემი სახლი სავაჭრო სახლად გიქცევიათო და ეხლა ეგენი რო ყოფილიყვნენ იმ დროს იესო ქრისტეს და დაჯდნენ ხო და ისედაც დასაჯეს მაგრამ ესენი რო ყოფილიყვნენ ვიძახი მე ესენიც დაჯდნენ და აი ესეთი პოზიციები ახლა აი ქართული ხალხისთვის სუმში ჩაფურთხების მაგვარი არის იმიტომ რომ ხალხი ახლა ვისე პიტნავება და ვისე ხალისება იმ სიცხეში გამოსვლა და ახლა დგომა იქა მაგრამ ახლა ჩვენ რა ვქნათ ახლა ავდგეთ და ღმერთს მივანდოთ ეს რომ აი ეგედი აი ეს რამდენად სწორი არის მე უფეო ესეთი მე გეტყვით ჯერეთი ახლა თქვენ მიერცენებული მამაკახებელი ნამდვილად წესიერი კაცი არის და რა ხდება იცი ესენი ისე გისვამე საკეთ ზალადობა შენ როგორ წესიერი შენი ბუნება იციან და ზალადობას და ამ ამას ერთად ვერ აქვს ზოგადად ზალადობა ცალკე ზალადობად განიხილავ და ამ საქციელს უკვე თითქოს მოგაშორენ იცით რას გეტყვით მოსემ როდესაც ავიდა და 40 დღე იყო თავზე უშვალო დუფლიდან მიიღო 10 მცნება მათ შორის არა კაც კლა როდესაც 40 დღის შემდეგ ჩამოვიდა და ნახა ერი გარყვნილებაში ასე რომ ვთქვა უკვე კერტაპანიცერები 3000 კაცი გაწყვიტა. არაკაც კლა ნახა, აგე, არაკაც კლა და ჩამოვიდა და 3000 კაცი მოკლა. როგორ ათავსებთ ამას ერთმანეთში? იძალა და მოძალადე იყო მოსე? როგორ ათავსებთ ამას? თუ ღმერთზე მიენდო მოსეს, მიტომეთეს არაკაც კლა უთხრა, იმიტომ რომ ერის გადაგვარებას, სულიერ გადაგვარებას მათი ფიზიკური სიკვდილი ამჯობინა. ამიტომ, როდესაც ესე გეზალადებიან, როცა ასე აქეთ გეზალადებიან, ჩვენ არა, ისინი გეზალადებიან და როდესაც ამობენ ზალადობის წინააღმდეგი ხართ, თვითონ არიან მოზალადენი. ისინი გეზალადებიან, რომ ჩვენ მივიღოთ მათი უზნეო კანონები. ჩვენ პოზიციებს ნუ გვიცლიან, მოზალადები არიან ისინი და არა ჩვენ. ჩვენ ვიცავთ ჩვენ ზნეობას და ჩვენ კულტურას ვიცავთ. ჩვენ ტრადიციებს ვიცავთ. და ამიტომ ნუ გვიტრიალებენ. იმი ჩემი და იმ მანქანის კარების არ იყოს. მე ჩემი მანქანის კარებს ვკურავდი და ის მეუნება ნუ მეზალადები, ნუ მახურ, ნუ კეტავ კარებსო. ესე იგი, აი ასე გვიტრიალებენ და წესიერი კაცი უცებ იმნება წესიერი კაცი, რისი წესიერი კაცია, იმიტომ რომ წესიერი არის და უცებ ვერა სხვავებს. აი ეგ იმიტომ რომ მასში ზალადობა რო არის, იგი ბუნებრივად ამბობს რომ ზალადობას გმობს, მაგრამ თუ კი გაიაზრებ ეს ზალადობა კი არა თავდაცვა არის ზალადობისაგან. აი ეგ არა დაბრკოლებაში ვარდება მრევლიც ეხა რო გამოვა რა თქმა უნდა ჩავარდება აბა რო გამოვა და იტყვის რომ აიცი რა შენ არ წახვიდე იქადა არ გააპროტესტო იმიტომ რომ ღმერთი დაჟის იმას ეხლა რას დაჟის ღმერთი კაცო თუ გაგდაგვარდა მომავალი თაობა და სოდომ გომორა თუ იქცა საქართველოს ბიზანტია და რომის იმპერია უზარმაზარი იმპერიები იყო და სწორედ მაქსონის გამო ჩვენი ცხონება სადა ღმერთი ვისით იქმს ღმერთი იქს ჩვენით ჩვენი ცხონება სად არის წინააღმდეგობა ჩვენ ცხოვრებაში სულ გვექნება მაგრამ ჯილდო გამარჯვებულზე ომი სულ იქნება. ჯილდო გამარჯვებულზე ეგება. აბა პირდაპირ ცხონება არ არის. მას ესადა ღმერთი მაცხონებს. ღმერთი გაცხონებს, მაშინ როდესაც შენ მოქმედებ და აჩვენებ ღმერთს, რომ შენ სიწმინდის ხარ, შენი მართლმადიდებლობის დამცველი ხარ. მაშინ თუ მიანდეს ღმერთს, რომ უფალო შენიცი და შენიცი და იმის არ იყოს განძრი ხელი და გეშველება, მას ესე არა. აქ არის ორივე ლოცვა და რა თქმა უნდა იმის არ იყოს შრომა და ლოცვა. მარტო ლოცვით კი არა მოდის, ეგ რა ქვია, პური და ხორბალი. როდესაც უყურებ ჩვენ უნდა დავხნათ, უნდა დავთესოთ, უნდა მოვწყათ და უფალი მოიყვანს. თუ არა, ჩვენ თუ არ დავგეთ, ჩვენ თუ არ მოვწყეთ, უფალი რას მოიყვანს?
მე უფრო ერთი საკითხია კიდე ცოტა მტკივნეული. თქვენზეც მინდა თქვენ განსაკუთრებული შეტევის ობიექტი ხართ მან და მე არ ვიცი ეს ჭინკები ჟურნალისტებად მე არ მინდა მოიხსენიო ეს ხალხი რომლებიც თქვენ სინამდე მოქმედებენ მაგაზე ცალკე დავილაპარაკოთ ეხა უბრალოდ ერთი თემაა რომელიც აი ყველაზე მტკივნეული ეხა თქვენ თვითონ ახსენეთ ამერიკის მდევთავარი მეუფე საბა ეხა ჩვენ გავუშვით აქ ვიდეო კადრები მეუფეო როდესაც ეს ოფიციალურ საიტზე, უცხოურ საიტზე იდო ინფორმაცია სურათებით, რომ ეს ადამიანი მონაწილეობდა LBGT აი ამ თემის მხარდასაჭერ მსახურებაში. Ну იქ იყო რაღაცა სხვა საკითხებიც, მაგრამ ერთ-ერთი ეს საკითხიც იყო LBGT მსახურება. Ანუ იქ რაღაცა სხვა საკითხებიც იმჟელეს იმ სხვადასხვა ეკლესიებმა, მაგრამ ერთ-ერთი იყო ესეც. მერე მორთული იყო ეკლესია ამ LBGT დროშებით. იქ უფლის ისი ჯვარი სადაც არის გამოსახული, იქ LBGT ის იყო. მერე ესე იგი ჩვენ ეს ვაჩვენეთ ოფიციალურად ეს და ამ ადამიანს არც უარყვი, არც დაუდასტურებია, მაგრამ თავად ეს ფაქტი ცოტა არ იყოს. თან ეს 8 ივლისამდე მოხდა, იყო ცოტა გამაღიზიანებელი. მერე 8 ივლისამდე ამ ადამიანმა ამ გოგატიშვილის გავსად აი ძალადობაზე და იმეებზე გააკეთა ხაზგასმა, რომ აი ვინცო ესე იგი ჩვენ ვეწინააღმდეგებით მოძალადეებად გამოგვიყვანა. მერე ახლა მე სასულიერო პირით ჩვეულებრივი ადამიანი ახლა თქვენც ჩვენ ხორციელი გარკვეული გააქვთ რაღაცა ყველა ადამიანი ვართ ხო ახლა ვიღაცას გონია რომ ეს სასულიერო პირი რაღაცა უცხო პლანეტელია და საწმენს არ ჭამს და საწმენს არ ჭამს და ღვინოს არ სვამს და ეგრე არ არის მაგრამ კაცო შეტანოცილო იმ LBGT მსახურებაში მონაწილეობ. მე იქ ხაცა ღმერთმა მისცეს ახლა ფეხბურთელობა თუ უნდა იქ საფეხბურთო მატჩი მიიღო მონაწილეობ და ამის კადრები ვაჩვენეთ. მე იქ ვანახეთ რაღაცა ექსტრემალური სპორტია ესე რომ დაჯდები იმას და რომ გაგაფრეს მაღლა ისე კაი გული ქონია იმას ცოტა მეტი ის უნდა. ესე ვიდეო კადრები ვაჩვენეთ ეგეც ახლა. უბრალოდ მრევლი არის ცოტა დაბკოლებული იქ ამერიკაში. გვირეკავენ ხალხი და გვეუბნებიან რომ მე უფრო რომ რაღაცა ესეთი და ესეთი ქცევები რაღაცა ეხლა გასაგებია იქ ეხლა ჟულის კანონში და იმაში ვერ იქნებოდა ჩაწერილი რომ მეუფე ეხლა სიტყვაზე სახალხოდ ეხლა მართლა ფეხბურთის და იმაში საფეხბურთო ჩემპიონატებში არ უნდა მიიღოს მონაწილეობა და ანა იმიცი კაბით იმაში ექსტრემალური რაღაც ატრაქციონებში არ უნდა იყოს მაგას არავინ არ ჩაწერდა მაგრამ ხო არის რაღაცა ეთიკის ნორმები ეგ მაგასაც დავაპატიებდით მაგასაც დავივიწყებდით მაგრამ აი თქვენ როგორ ფიქრობთ და ეხლა თქვენ თვითონ დღეს ვესო ეს LBGT-ში მსახურებაში მონაწილეობა რამდენად ახლა მიზანშეწონილი იყო და საერთოდ რა ინფორმაცია თავიდან თქვა თითქოს ეგო მომიგონესო მაგრამ ახლა ფაქტი არის აგერ ახლა დევს ინფორმაცია სურათები და ხალხიც იყო იქა ქართველებიც იყვნენ სხვათა შორის იქ კი არ ესწრებოდნენ მაგრამ გაიგეს ეს ყველაფერი ახლა იმაზე იქ რატო დაესწრებოდა ქართველი კაცი აი ამაზე რა სიტყვით მე უფრო აი გეტყვით მე არანაკლებ აღელვებული ვიყავი ერთი იყო რომ მართლა თავი შევიკავე სალამ პირადად არ უნახავდი და პირადად რო ნახეთ არა მარტო მე ყველა მდევთავარმა მე საერთოდ ერთადაც რო ვიყავით ყველა მდევთავარმა დაუსვიდა მან როდესაც დაიწყო საუბარი ყველა მოთხოვეთ მოდი ჯერ თქვი ხო თუ არა და საქმე რაც ეს ასე რო თქვა თუ შეიძლება ითქვას რომ მეუფეს დანაშაული თუ შეიძლება ასე ითქვას ის არის რომ სალამ გამოთმაროა სალამ სიმართლემ ფეხზე ჩაიცვა სიცრუემ სოფლიო მოიარაო სანამ მაგან დაიწყო სიმართლის რა ქვია ფეხსაცმელი ჩაცმა მალამდე კი გავარდა ეს ამბავი არც ესე იგი არც იყოფილა სადაც ეს დროშა და იგი იყო რა ქვია ეს იმათ თურმე ცალკე საიძე რადგან ედვა იმ სადაც იყო ადრე ქონია საიძე სადღაც დადებული მე არც ვიცოდიო რომ ის საიძე იყო მერე მეორე სადაც ეს დროშა პირდაპირ დაუსვი ჩვენ შეგვიყა სადაც ეს დროშა ეკიდა იქ იმ ტაძარში არ ყოფილა ეს რომივიდა არისოდა რა ზედაც იყო რა თქმა უნდა და როცა ფაქტი წინაში აღმოჩნდა იქ იმან ისე მოიქმედა როგორაც და უბრალოდ ამან რა აი იყო მაინც იქა ესე იგი თვითონ თქვა მე რომ ცოდნოდა რომ არ მივიდა ტაძარში არა სადაც ეს იყო ნუ რა მნიშვნელობა სხვა ტაძარში იყო მაგრამ იყო LBGT-ის გაყრილებაზე საუბარი არა როდესაც რომ მივიდა იქ ხო ეს როდესაც ა იმ ტაძარში არ შესულა სადაც ეს იყო გაიგე და არისოდა სად მიდიოდა და როდა ეხლა როდა ინახა ის ხო ამან ადგა და მეორე სადაც იყო კონფერენცია იქ შევიდა და არც იცოდა ამან რომ იქ ეს საკითხები იქნებოდა იმის შემდეგ მან გააკეთა ის რაც უნდა გააკეთებიაო მე გეტყვით მან დაიწყო როგორიცი რაში ასე რომ ვთქვა
თქვენო ჯერო ჯულის კანონით ჯერ ჩვენ უნდა გაგვერკვია მერე ეგ და ჩვენ უთხარით რომ მე უფე სწორი ხარ მაგრამ ჯულის კანონის და იმ დროს ინფორმაცია ასე არ უცელდებოდა ადრე ეკლესიიდან გებულობდა ხალხი ინფორმაციას და ახლა ხალხიდან გებულობ ჩვენ ინფორმაციას და სალამ ხალხებს შენ სალამ ჩვენ შევიკრიბებით სალამ სინოდი შეიკრიბება სალამ ამ შეკითხვას დაგისვამთ მალამდე უკვე ხალხი აღელდა და ჩვენც გვეკითხებიან და ჩვენც უნდა გავცეთ პასუხი ამ ხალხს იყავით თუ არ იყავით შენც იწყებ როცა გეკითხებით მან დაიწყო იცით რა თქვენ ესე არ უნდა შეურაცხყოფა არ უნდა მოგეყენებია ჩემზე ჯერ ჩემზე უნდა გეკითხათ ე ბიჭო ამოიღე ხმაო უთხრენ რომ იყავით თუ არ იყავით და ძლივს ესე იგი დავაწყებიეთ იქიდან რომ არ იყო არც იგი იცოდა არც იგი იცოდა და ნამდვილად მდელთავარია ალა მართლა თქვა მე ჩვენება მე მინდა და თქვენ არ თქვენ გინდა და მე არ მინდა ო პირიქითო წინადღეებში რა ქვია მაღაზე მქონდა ახალგაზრდა შეკრება და მაგას ვასავლი ახალგაზრდებსო რომ ქორწინება და ოჯახი რა არის და ამ მე ვასავლი ამასო და მე აქით მიტევთო აგე და ყოველ შემთხვევაში მართლა გეუბნებით რომ ხო მაგრამ მე უკვე თქვენი ლაპარაკიდან ეხა ესე გამოვიტანე აზრი რომ იმ ტაძარში არ ყოფილა მაგრამ სხვა ტაძარში სადაც იყო იქ იყო მაინც იყო არიცო და იქაც რომ მიდიოდა არიცო და გაერკვია მე ეხა მე უფე იმისი არის რომ ყველაზე მაღლა დგას ეხლა ხო ეხლა ეხო მიგიჩი მძელი არ არის და მიდიხართ ერთობაზე მაღლა ხوار დაიწყებ იმისი კი ვის რა საიძე რა უდევს ახლა იცი რომ მართმადიდებელი წარმომადგენელი არის და ხوار დაიწყებ ახლა იმისა იმა გამოძევას ამას საიძე რა უდევს ამან სად რამა გამოგნათქმავები აქვს არის შეკრება უბრალოდ ყველა ღვთავარი იკრებება დაგიძახე და მიდიხარ ღვთავრებთან სასაუბრად და ეხლა არ ეძებ აწის შემდეგში იქნება ფრთხილად რა თქმა უნდა გაიგე რომ ვინ რა არის როცა მიდიხარ მაგრამ ახლა ენდო რომ მართმადიდებლები ვართ სოფლიო საპატრიარქოს წარმომადგენელია ესა და აენდო და წავიდა მივიდა ხო არისო და რა ეხლა ეს სიტუაცია არის და აა უცებ რეაგირება იქა ძალიან ძნელია ჩვენ უნდა გავუკოთ ამ შემთხვევაში მას თავარია მან არც ამ სულისკვეთებისა და არც ხარს უჭერს და დღეიდან მან იცის რომ ვისთან აქვს საქმე და უფრო ფიზლად იქნება ასე რომ თქვა კარგი და უფრო ვიდრე რომ მისი სულისკვეთება ნამდვილად არ წარმოადგენს LGBT-ს ხარდაჭერას აი მაგაში თავს დავდებთ ყველა ვინც დღეს მესაუბრებთ ხო მაგრამ მე მისმა ეპარქიამ ეხა ჯერ ერთი ის იქ მარტო LGBT თემი არ ყოფილა იქ იყო რაღაცა სხვა პროტესტანტული ეკლესია აა როგორ აიცი იქ პროტესტანტული ეკლესია აი რაღაცა მე თეოლოგი არა ვარ მაგრამ როდესაც მართლმადიდებელი ღვთავარი სხვა რაღაც ისეთ ბატონო ნიკოლოს როდესაც ჩვენ მასკოვრი საფლავზე როდესაც ჩვენ მივდივართ იმ ეკლესიაში იქ 1000 ჯულის კათოლიკებიც ხვდებიან ყოფტები რა ყველა ხვდება და ჩვენ იქ იმის გამო არ მის იქ რაღაცა სხვა როცა იყრიბება ახლა სოფლიო კონგრესია სოფლიო ისა წარმოადგენს შენ ეკლესიას რაღაცა აზრი უნდა დააფიქსირო რაღაცა უნდა შეიტანო ამიტომ მაგ თავარია შენ არიყო როგორ აიცი როგორც პავლე მოციქული ამბობს რომ ყოველთა ვეყავ ყოველი რათა ყოველი შევიძინო აგე იმიტომ რომ იქ რომ მიდიხარ აგე იმიტომ კი არ მიხვედი რომ იგი იმნაირი გახდე იმიტომ რომ შენ გადმოიყვანო იგი შენ ხარაზე და არა იმნაირი გახდე ხანდახან დასაფიქსირებელია შენი სიტყვა იქეთ მე დარწმუნებული ვარ მე უფე საბაზე სიმართლე გითხრა აღელვებული ვიყავი და ესე იგი მაგრამ თავი შევიკავე სალამ პირადად არ უნახავ და ესე დღეს არა მარტო მე ყველა მდელთავარმა და ჩვენ დაკმაყოფილები ვართ დიდი ხა მე თქვენი ძალიან კარგად მესმის დიდი პატივი ვისემით ხა თქვენი მაინც თქვენ ღვთავარი ხართ ერთი ეკლესიის წევრები ხართ ხა გასაგებია მაგრამ ფაქტი ის არის რომ თვითონაც თქვენ თვით რომ ანუ დაესწრო სადღაც იყო რაღაც საკითხები და მერე გაიგო ერთადერთი ეს არის მერე გააკეთა განცხადება აი მე უფრო მერე გააკეთა განცხადება მაგისმა ეპარქიამ საპატრიარქოს უწყებანზე დაიბეჭდა და აიო მე მივცელებენო ვიღაცა რუსოფობებიო ჯერ ეგეთიც რატო ყოფ საზოგადოება შე ვინ მოგცა იმ ნაციონალებს ემსგავსები რა რუსოფობები ის რუსოფობები ხო ეგ ხო მე უფრო მე გახეთქე მერე არც უარყია ეს ისა და მერე კიდე რა არის ცით ეხლა მე უფრო ეხლა იცით აღვდევ თავარი რომელსაც ის ვერ გაუგია სადმიდის მერე ბოდიშ და ფეხბურთს თამაშობს იმაში მოყარულთა ლიგაში მე მგონი მერე აქ ექსტრემალური სპორტი მერე იქ მრევლი დაბკოლება შეიძლება ხო გეუბნებით ამერიკიდან გვირეკავს ხალხი და ეკლესიაში აღარ დავდივართო უკვე იმიტომ რომ ამ კაცმა დაბკოლებაში ჩაგვაგდო მერე ერთ-ერთი მაგათი მგვდევ თავარი არის კონსტანტინე პაიჭაძე ესე იგი აი მე უფრო ხა მე ჩემგან ხო ეს ხა ტყუილი
ვიყავი სტავროპოლში 240 წლის იუბილე იყო იმისი, რა ქვია, გეორგიევსკის ტრაქტატის და იქ შევედი იმაში, რა ქვია, კუსნაი ტოჩკარი, ესეთი რაღაცა ქსელი მაკდონალდის, რა და შევედი და სურათი გადავიღე, რომ აი, მე ვთქვი რომ მაკდონალდის მაგრად, მოდი ესენი შემოვიყვანოთ მეთქი, მაინც გაყვლილებას არ გადაგებენ მაკდონალდის ანალოგია. ამ კაცმა, ამ კოს მაგისმა მარჯვენა ხელმა, მაგისი ეპარქიის მდელი არის. აიღო ეს ჩემი სურათი, დადო თავის Facebook ვერძღე და ესე იგი, ლამის დამწყევლა რა, ბოლოს ის იყო ჭამაშენიო ლამ, ეგეთი რაღაცა დაწერა რა. აუ, არის. ხო და აი, მგდელი ეგეთი ყავს, რომ ესე იგი ლამის არის იწყევლა. იმის გამო რომ მე ვითომ რუსოფობიული პოზიცია მაქვს. მე რას ვლაპარაკობ, რომ რუსებთან დავილაპარაკოთ, ეხა ტერიტორიების დაბრუნება ან ომი ხდება, ან დალაპარაკებით, ხო? ჩვენ მაგას ვლაპარაკობ, თორე მონები ხო არ უნდა ვიყოთ ვიღაცის. მგდელი ეგეთი ყავს. შენ ვერ გაგირკვევია სად მიდიხარ? მრევლი დაბკოლებაში ჩააგდე. იმის მაგივრად რაღაცა შენ საქმიანობას ეწეოდე, ხან სპორტში ხარ, ჩართული ხან ექსტრემალური სპორტში, გასროლა გამო. მაინც ჩემთვის პირადად მიუღებელია ეგ კაცი და ხა მე მესმის თქვენგან, მაგრამ მე ვფიქრობ, სადაც უყველაზე ძნელი მაინც ამერიკაში ყოფნა, იმიტომ რომ ქართველი ამერიკა არის სოდომ გომორი, თანამედროვე. იქიდან მოდის ყველაფერი უბედურება. კი, ამერიკელი ხალხის კონსერვატორია, მე არ ვინ ამერიკელ ერთ შეურაცხყოფას კი არ ვაყენებ, კაცო, მაგრამ იქიდან მოდის ყველაზე მეტად ეს ყველაფერი და იქ როცა შენ გიჭირს ყველაზე მეტად ცოტა ძლიერი მძელთავარი არის საჭირო იქ, ხო და ამიტომ იქნება საპატრიარქომ ეკაცი წავიდე სხვაგან გაუშვა, სადაც უფრო არ ექნება ამდენი ისინი, რა ქვია, რაღაცა ტვირთი, იმიტომ რომ ეს კაცი ამ ტვირთს ვერ ზიდავს, როგორც ჩანს. მე არ ვიძ, ეხლა გასაგებია შეიძლება თვითონ არ არის LBGT და რაღაცა, მაგრამ ეხლა ამ ამდენი შეცდომები არც ხარდამჭერი არის და არ არის. ნუ, ვიცი, ეხლა ხარდამჭერი არის თუ არა კიდე მე მაგაში მაინც ბოლომდე ვერავარ და ეს ის გარეშე ვამბობ რომ ნამდვილად. კარგი, აღარ მიდა. მე მესმის თქვენ ეხლა სხვანაირად ცოტა ვერილაპარაკებთ გასაგებია. ეხლა რა მინდოდა მე უფრო მეთქვა. აი თქვენზე არის ძალიან დიდი თავდასხმები რა და მე მაინტერესებს კაცო ესე იგი აი საპატრიარქოში რატო არ არის უწება ერთი ისეთი რომ ძელთავრები და ძლები დაიცვას როგორ შეიძლება იქ კაცო იმ მეუფე სტეფანეს სიცოცხლე გაუმწარეს შეუواردებიან ეს ვიღაცა ნაძირლები ბოდიში და იმაში რა ქვია სისხლის სამართლის კოდექსში არის ჩაწერილი მუხლი ღვთისმსახურებისთვის ხელი შეშლა სისხლის სამართლის დანაშაულა. ერთი ორი კაცი, ერთი კაცი არ დაჯილა ამ მუხლით. როცა აბა იმ LBGT გაყვილი ადამიანს ვიღაცამ რაღაცა ბუზი აუფრინოს, ციხეში იქნება, ნახევარი საქართველოს. აი, რაღაცა იცით რა არის, დაცვის მექანიზმი. გასაგებია, ჩვენ ხა ეკლესია ხადაგებს იმას, რომ სიყვარულს, მაგრამ ვინ მოგცა შენ უფლება, რომ მღვდელთავარ შეუვარდე? იმ დღეს მეუფე იაკობს ვიღაცა ქალბატონი შეუვარდა იქა. და ისაო, პოლიტიკური ხარ. ესე იგი, ამ ხელ ადამიანს ჭკუას ასწავლის რა იქა დაკოს რა არა. აი ეს ხალი რო დაიჯება. მეუფე სტეფანეს რო მიუვარდა ის რო დაიჯება. აი თქვენ რო სიცოცხლე გაგიმწარეს, მაგ ჟურ ეგრეთ წოდება ჟურნალისტებმა რო დაიჯებია, ხვალ და ზეგ სხვა არ გააკეთებს ამას და აი რატო არ ხდება რეაგირება ამაზე? რა? აი ეს აუცილებელია ჩვენთვისაც ცუდია მეუფე, იმიტომ რომ მე რო დგევარ იქ, რა ქვია, ტაძარში და ვიღაცა იქ მოواردება და იქ წირვას ჩაშლის, ეგ ნორმალური არის? და უკვე სისტემატური ხასიათი მიიღო. ყველა ეპარქიაში ეგეთი რაღაცა ხდება უკვე. მესმის, აი მე გეტყვით ახლა. ნუ, ჯერეთი დრაგონს რომ მოკლავ, თვითონ დრაგონი ხდები. უნდა იყო და ჩედრო მაგენს ვემსგავსოთ, მაგნაირი არ გვინდა რომ იყოს და მე აი სულიერი ჭილჭი გეტყვით რას. სულიერი მამები ამბობენ, სულიერი დიდი მამები ამბობენ, როდესაც შენ უსამართლოდ გეცევიან და როდესაც შენ ასე ცილს ამებენ და როდესაც იგი შენი ჭილს წოვენ შენი სულიერი პრივილებიდან, ანუ შენი წოდებიდან. ცილს, იმიტომ რომ ჩვენ ყველას აგვაქვს ჩვენი წოდები. ჩვენ ამიტომ ჩვენ ეს უნდა დავითვინოთ რაღაცნაირად, ასე გვიწერია და თუ კი მის დავიწყებთ ანგარიშტორებას, გვეშინია რომ ჩვენ ინკვიზიციამდე მივა, მასე რომ მივიდა კათოლიკოსი, კათოლიკური ეკლესია ინკვიზიციამდე გადავიდა, მაშინ უკვე ძნელად, როგორაც ამბობს ათსალემ კათათვემდაო, ბოროტმა კაცმა დაღო, ყვარძი და მოდიო ამოფხიკოთო და ათსალეო კათათე და მოვა კათათე და მაშინ გამოჩდებიანო და ამიტომ ჩვენ რაღაცნაირად მესმის ადამიანურად მეც მომსვლია, ბევრჯერ ადვოკატიც ამიყვანია, მაგრამ მე რო გამქრობია, როგორ ამაქ იცი, როგორც გერმანიის ჯარში იყო, ბისმარკს ჰქონდა რომ 24 საათში შეეძლო ეჩივლა კაცკაცისთვის, 24 საათის განმავლობაში არ შეეძლო და მართლაც 24 საათის მერე გამდის ის წენა და ის წენა და მომიხსნია ისევ ადვოკატით, მაგრამ რამდენჯერ ამიყვანია რომ ამ წინ ვიცამებაზე, ამ შეურაცხყოფაზე, მაგრამ
Vasili Holme, 24 საათი და მე ვფიქრობ, ნუ ჩემი ჯვარი ეს არის და ხანდახან იმასაც ვიხსენებ, რომ ერთ ბერს კითხენ, ვინ გასავლა ლოცვაო და ეშმაკმაო, რა ბრო არ დამანება თავი და დაიწყე ლოცვაო, ხე? და ფაქტურად ასე არის, რომ ჩვენს ჭირდება ხანდახან ცოცხები, სულიერი ცოცხლები, ცოცხები ჭირდება ჩვენს და ამიტომ ჩვენ ამადღებულობთ, რომ ესე იგი ჩვენ ვღებულობთ ამას, რომ ჯობია ლოცვით გავაძლიეროთ, ლოცვები გავაძლიეროთ, იმიტომ რომ საღარებაში როცა წერია, რომ ნუ აღუდგები ბორო წინ, ეს იმას გულისხმობს, იმით კი არ აღუდგე წინ, რა ქვია, იმან ერთი გოლი დრო გაგიტანა, შენ ორი გოლი რო გაუტანო, არა, შენ ლოცვით უნდა აღუდგე ბორო, მხოლოდ და მხოლოდ ერთადერთი ბოროტის წინააღმდგომა არის ლოცვით და მე დარწმუნებული ვარ, რომ თუ კი ჩვენ ლოცვას მოუმატებთ, თუ კი ჩვენ ამ გარგადავყობით და არ შევყობით მიწიერი საზომებით, ხო, ჩვენ უფრო გამარჯვებული ვიქნებით ხუცის წინაშე და როგორც გითხარი, გამარჯვებული ის არის 1000 მქონდას ერთი მაქს ჯობია და ის მაქს არის სინდისი, ნამოზი, უფლისიყვარული, რომელიც მათ არ აქვს და არც ექნებათ, კარგი და ის იქაც ჩვენ ის იქნებიან შესაძლებელი და იქაც ჩვენ უნდა შევონდეთ. ამიტომ კი ადამიანის პასუხი სწორია, რაღაცა შურიძიება ქვია, მაინც რაც არ უნდა იქნა, ყველა დაჟა და ყველა ისა შურიძიება და ამას გავურბივართ, თორემ მე სრულებით მესმის, აი რაღაცნაირად ბევრი ტკივილი მეუყენიებიათ, აი როგორც მამაკაცი ისე მიტირია, ისეთი რა ქვია შეურაცხყოფებია მიღენებული, რომ აი სიმისაგან, სიბრალისაგან ღამე, აი როგორც ქალი ისე ვტიროდი რა, ისეთი ისენი მიუყენებიათ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს ჩემთვის არის და ეს ისი ჩვენს ხო გვაქვს, ყველას გვაქვს ჩვენ ჩვენი შეცოდებანი, ყველას გვაქვს ჩვენ ჩვენი რაღაცა პატარ-პატარა, ისა და ყველა ცოდვა იწובה მხოლოდ ტკივილით, აბსოლუტურად. ცოდვის გაკრობა არის მხოლოდ ტკივილით და ის ტკივილი ჩვენც უნდა მივიღოთ და ჩვენ ასე ვღებულობთ და თვითონ ქრისტიანების მთელი 4 საუკუნე თქვენ წარმოიდგინეთ, მთელი რომაული სამყარო, მისი უძლიერესი ჯარებით, მისი ფილოსოფიით, მისი ქურუმებით ქრისტიანებს აღუდგენ და იმ დროს არც ერთი ქრისტიანი არც მიტინგით გამოსულა, არც სამართლოსი არ უჩივლია და სამი საუკუნე ქრისტიანების სისხლით მოირწყო მთელი დედამიწა და ქრისტიანები არ პასუხობდნენ არაფრით და შედეგი რა მოყვა? ოი საგურველებაო, ოფიციალური ეკლესიად გამოიმარჯვა ამ დასუსტებულმა, დაკნინებულმა ეკლესიამ, რომელსაც არ შეურავ ისეთი ედიქტებს გამოცდნენ იმპერატორები, რომ თუ გაიგებდი გვერდში მორწმუნე ცხოვრობ და თანაც ქრისტიანი, შეგეძლო სახლი კარი წაგართვა და სახდა კარსართმებდნენ, რა ქვია, ქრისტიანებს ეჩით გააკეთენ, დაწვენ, რომ დავიღალეთ თქვენ თვითონ შედით ცეცხლში, თავისი ფეხით მიდიოდნენ და თვითონ შედიოდნენ ცეცხლში, მაგრამ იმითი არ პასუხობდნენ, მიტინგებით არ პასუხობდნენ და იმითი არ პასუხობდნენ და ამითი ჩვენ ხო ბოლო-ბოლო ყველა უნდა გავიდეთ ამ ქვეყნიდან, ამ ქვეყანაზე ხო არავინ არ რჩება და მოდი ღვთის მცნების შესრულებით გავიდეთ რა, აგე და ამიტომ ასე კარგია, როცა აზრი დაგასავს ხანდახან, ეს არ ნიშნავს რომ ყოველთვის ასე ვარ, აი იცით რა არის, ერთი და იმავე ცოდვის ჩამდენი ერთნაირად არ დაიჯება. ერთნი წოდავენ ჩვეულებისა გამო, ხოლო მეორენი არც ამ წოდვის ჩადენამდე ფიქრობენ ამ წოდვაზე და არც წოდვის ჩადენის შემდეგ რჩებიან ამ წოდვაზე, რასაც არ განიცდიან პირველნი. მაგალითად, მე სულა აი დარწმუნებული ვარ, რომ ვინც არ უნდა მაწყენინოს, ხო, მე ხელს არ დავარტყავ, მაგრამ უცებ მოვიდა კაცი და ისე გამაბრაზა და უცებ ამდენი და დავარტყი ხელი. და მე არც ამ ცოდვის ადენამდე ვფიქრობდი ამაზე და როცა ჩავიდინე, მე ვგლოობ და ჩემთვის სინანულია ეს რამ გამაკეთებინა, რასაც არ განიცდის პირველი. ამიტომ ორივე ცოდვის ამდენი სხვადასხვანაირად იჯება და ამიტომ თუ დაასტრებს გონება და არ ჩამადენიებს ამ ცოდვას, უმჯობესია, მაგრამ ხანდახან გონებას ქმედება ასტრებს და ის უკვე სინანული საბაბია და მე არასოდეს არ ვიტყვი, რომ მე იმ ჟურნალისტად მაშინ რომელიც ჩემთან იყო, იმასაც უთხარი შენდობა და კიდევ იმასე, რომ რა თქმა უნდა 10000-ჯერ რო გამეორდენს, 10000-ჯერ არ გავაკეთებ მე იმას, მაგრამ არ ვიცი რა დონეს რა ქმედება დაასრებს თუ გონებას, იცით? მიტოარი არ და საჭირო, მე 29 წელს ვიყავი, როდესაც გავიგე სახარება. ესე იგი 29 წლამდე მე ჩამომიყევდა ქცევები, მანერები, იცით რა ხდება? როდესაც ეკლესიაში მოდის კაცი, ნახეთ, მისი ქონების განახლება ადვილია, რადგან ქონებას აქვს ისეთი თვისება, როდესაც დარწმუნდება ძველის არასორობაში, მიიღებს ახალს. გონებით კაცს უცებ განაახლებ, მაგრამ შემდეგ არის მეთოდოლოგია, როგორ შეცვალო ჩვევა ჩვევით. აი ეს თელი ცხოვრების პროცესია, როგორ შეცვალოს
ceva ceva. Cari carta roda, ba am persiune să anzi nesau. Amitor Cristiane știrdeba, își vede rugor stev știrdeba, sătitor copirova. Scaliari Cristiane sătitor copirova aris Cristianul îi garemeva. Am cine ba îți an rog Cristianul garemeva și ceva încarga tu îi nevidă. Mitoc examni an am LGBT epsta am găsro unda tru îmi garemeva și arbiți horot. Ic ceva nici vile bigaiz goneva gaiz punas. Ic ceva ne așen sâxși șmul sâstavlit citezieres. Gamodi caragenda teva amas. Da, იგი ორმაგდება და ორჭობდება, ხო, რა ქვია, ბავშვი. ამიტომ აკეთებენ ესენი მეთოდოლოგიურად, მიტომ მუშაობენ, რომ ქრისტიანული გარემო არ მოხსენ, იმიტომ რომ ქრისტიანულ გარემოებაში ჩვენ ქრისტიანული თემები ვიქნებით და ქრისტიანულად ვიცხოვრებთ. ისევე როგორც ხოლმე ტუჭიანი თმა არის ტილის, რა ქვია, საცხოვრებელი. თმებს რო დაიწებ დაბანას ტილი თვითონ გარბის, აღარ ვერ ჩერდება სიზრუნთავეში. ისიარენ ეს ჩინკები სიზრუნთავეში და წესიერებაში ვერ ჩერდებიან, როგორც ბაღაღი სუფთაცყალში ვერ ჩერდება თუ არა ჭაობი, აგე? და ამათ ჭაობა, ამათი სიცოცხლე ხდება ჭაობში და ჭაობი უნდა რო გახოთო, ნახოთ უზნეობი ჭაობი. იქ ცხოვრობენ და ამიტომ უნდა გამოვიდეთ ჩვენ და ამიტომ უნდა ვიბრძოლოთ, რომ სუფთაცყალი გქონდეს. ქრისტიანულ გარემო გქონდეს და ამას ვითხოვთ ჩვენ ქრისტიანები, აგრეთვე რომ მოგვეცი ჩვენი გარემოება, ჩვენი სასიცოცხლო პირობა. თორე თუ ჩვენ სასიცოცხლო პირობა არ გვექნება, ჩვენშიდაც არსებული ჩვენ ხო ყველანი დავიბადეთ იმ დროს, როდესაც ეკლესია არ იყო. ეხლა იმის უფლებასაც არ გაცვლებენ ჩვენ, რომ შვილები გავზარდოთ ქრისტიანულად, ჩვენზე უკეთესად, რომ ჩვენში არ გქონდეთ, მათ ჩვენში გქონდეს შიმშვიდე, ჩვენში გქონდეთ აი ხელიდან ხელში გადაეცემოდა მოწაფეები, რომ ყავდათ მორჩილები მამებს, ხელიდან ხელში გადაცემდნენ, ანუ ხმედებით გადაცემდნენ თავის ეკავებას, მოთმინებას და ესენი არ გვაცლიან, რომ ჩვენ აღგზდათ ხელიდან ხელში გადავცეთ, იმიტომ რომ ყველა ეს ინსტიტუციებია, რომელიც ინსტრუქციით არის სწავლება, ციგნით არის სწავლება, ეს ხმედებებით ისწავლება და ხმედებებით აგერ გამომიყვანენ წობრიდან და ჩამადენიან ცუდის აქციელი და აჰა მე რა ქმედება ჩაიდინავ დელთავარმა და აი ეს ამ გარემოებას ქმნიან ესენი და მე ვიცი კაგე და მიტო ეს მართლა არ მინდა რა ამ ამერიკის ცენტრი მართლა რო ყველაფერი სიბინძურის განსახიერება რო არის კაგე და უზნეობის განსახიერება და მე იგი უფრო მიკვირი და მართლა რო სურათებს რო იღებენ მასთან და ისეთი საამაყოთ რო სხვათაშორის აი მე უფე საბამ გადაიღო სურათი სხვათაშორის ანუ ეს ნაცვლა ნამდვილად ეს დღეს ნუ მართლა რა არის ცი ახლა შეიძლება სადღეში იყო და ეგ მაგრამ მაგასთან სურათის გადაღება არ მიმაჩნია რომ რა ბევრი დაგროვდა მე უფე საბაზე იქ სურათი იქ ექსტრემალური სპორტი ფეხბურთი ну агар მინდა მაგაზი ლაპარაკი მაგრამ ეხა თქვენ მე უფრო აი თქვენ რო ლაპარაკობთ რომ ჩვენ უნდა შეუნდოთ ამათ და ქრისტიანულ მაგრამ იცით რა არის რევლი واردება დაბყოლებაში ეხა გასაგებია ვინც ეკლესიურია და ვინც ეკლესიაში დადის ის ნაკლებად დაბყოლდება გასაგებია ეგ იმიტომ რომ მესმის არაცას ქრისტიანობის სადარაჯოზე ის არ დაბყოლდება მაგრამ ჯო ყველა ისიც გაი ის შემერღდება შეიძლება იმი ხო შეიძლება ისიც დაბყოლდება ჯო ყველა კვირა შემერღდება ყოველ შემთხვევაში კი ხო და гранტი აი ხა თქვენ არი ფიქრობთ რომ ეგ საქართველოსთან მოდის შეტევა თქვენზე ეკლესიაზე ანუ ჩვენზე რომ ეგ ეს მოდის უცხო ქვეყნიდან ამერიკიდან მოდის რომ უნდა დაიქცეს ეკლესია და ყოველ კვირა ეს გადაცემები რო აქვს რომელიმე მღვდელმთავარზეა სიუჟეტი. ია, როცა ვერაფერი ვერ მოგვიძებნენ, ახლა დაიწყენ მილიარდები არიან, ისე არიან, ასე არიან და ნეტყულებს ამბობენ, რომ ახლა ყველაზე რო გამოვე პასუხო, რა ვიცი მე, ესე იგი, მე მიყვარს ასეთი გამოთქვა, როდესაც მიზნისკენ მიგიქცევია და შეჩერდე გზა თქვა ეს რო ყველა ძაღს რომელიც შემოგიგებს მიზნამდე დაგაგვიანდება და ვერ მიწეს მაგენმა იყებონ და იცრუონ და რა ვიყო ახლა ყველას ვერ განა გარწყლებ ისედაც რო იყოს რასაც მაგენი ამბობენ თავარია მრევლი რაში არ უნდა დაფქოვდეს იცი ყველაფერი სწორიც რო იყოს რასაც ისინი ამბობენ ამით მრევლს არაფერი არ მოაკლდება მათ ცხოვნებას და აი აქ არის საკითხი აქ უნდა იქნენ ისინი ძლიერით რომ მართლაც რო იყოს ასეთი აი იმიტომ რომ თვითონ მაცხოვარი მოციქულებს ეუბნებოდა რომ და ფარისევლებსაც ეუბნებოდა და წიგნობრებსაც ესენი რასაც გასტავლიანო ასე ისავლოთ მაგრამ ეგენი როგორაც ხოვრობენ ასე არ იცხოვროთო ბოლო-ბოლო ას ამ წესით მაინც უნდა მიიღოს ჭეშმარიტმა მრევლმა ეს რომ იმას ის მაინც ისავლონ რასაც ვასწავლით და რასაც ეუბნებით და იმიტომ რომ რა დარჩენ გვითხავს
Kinugta romidihar sampunalot kinugis tsovrebas khoaridzie rats rats khorobi tsovrovda rasim didres plops igida vina shen ginda ikidan miigo is shen chven is khalkhivat romelmats chvenidan gaanatsila upalma ro ra ra tsamovides dedamitsas da chvenidan gaanatsila da tken akidan chvenidan unda miigo da me tsodvili var ara tsodvili var milioneri var ara milioneri var to es da amito es chemi sakitkhia da chen ar mogekitkheba da amitom kargi ikneba ro Vinț amitit schovrops, ca e, iman amas da ucurdes, ro, ceveni, arteti, ce doa, matar muekit heba. Mat muekit heba, matit ce doa, da, upro, karmic neva, mitoro, bolo, jams, isemodis, ro, ceven, sire di dau cevit, sire di sam ce doa, gueuneba, upali, nu geșiniam, sire di dau, mitoro, ceven, sire di dau cevit, soret magis gamo, ro, zogi da, apkolda, zogi gaur magda. Uavici, nenela, quella gonet, rebulot, cogeune, vitrovi, sinierti, nabijit, guastre, benda, da guastre, magram. Cuez, nenela, șevicri bebit, nenela, gebit, formași, avacota, uzmindesis, avantropobama, sratmaunda, șevișala, heli, uzmindes, amdeni, agorebul, macilis, ameba, amden, maiman, șevișala, heli, da, amdros, este nici cargat zoven, balaxcada, cargat amhroul, spalsi, cargat nadiroben, ca e magram. Upali, davlag de pe ceda, rogoracaric, rodesac, Ilarion Cartueli, Gracuian, Mevida, Pașa Tanda, Pașa Eugnevaro, unda mi iugo, Sarcmonova, unda mi iugo, Cuenio, Mitoro, Cueni Sarcmonova, Martali, Rofilico, Cuen Huarga, Vimarju, Cuen Zeoda, Ilarion Cartueli, Eugneva, Mama, rodesac, Capras Debeo, Tavișuzeo, Cenel Sigep, Soda, Semsoda, Rusia Gamosul Debeo, Amskene, Scateca, Soda, Cetskši, Jak Deb, Soda, Cuenov, Pliskal, Ciceneli Haruka, Amito, Eseni. Cuvânt guac, cuvânt cuvânti, da, se rot cuat, misache de, rot cuat, rot cuela peri, cuela isept scorot, rot rogorat sunt avit scorot, ca e, cuvânt guac, cuvânt cuvânti, da, cuvânt miuche, da, cuvânt, cuvânt cam osor de vid, da, da, am scănez raz de emarteba, cuvânt vici, da, mi to, cuvânt piruelim, cavari, prioritate, iar isro, cuvânt lotsva gavat zlierot, da, rasa cai drenia, da, eu e parchia și malam de tu vicri bebo de taușuat, ho ekstoi și ertel, ahla, cuela, vicri bebit, da, ragața contactiți tu malam de o, rapia, Elitații ertel de taure bisan urgen, așa upro și șirat vicri bebida, gua consultație bida, upro șirat gavdi vartada, bebiți ro, mohedav supalida, mohedav supalida, atma unda, ishalhi, romelice, da, pe arian, nu gaite hen, nu gaite haven, da, geroden, cueni, da, geroden, teclesi, romelice, azare, ven, mat, da, icoden, ro, cuen, absolut, rapidul, cuen, da, gaz, schonebat, hmen, demetat, binda, cuen, Tavis droze im dros movedit eklesiaši, rodesac armodio da khalkhi da rodesac eklesiaši mosla prigi ariqo grafia da tu isini tulian ro asetia titon moviden qelas miviget absoluturat kage da dagvidgen gwerchi da am sisupaveshi am gwerchi dagvidgen inu gagvititkhaven gagvigon upro jobia kage da chventan etat lotsva moumaton ai upro metat akhla nenela khovatko akhalgazdebisgan moogvastren upro akhalgazdebs gvatslian ager agirchma ager adga da erti khelis mosmit 90000 akhalgazda taiqvana chveni rigebitan kho am mati sisustis gamo ro jarshi ar tsaviden da rogor papatie da rogor aboloben ro samshoblos dartsva qopila monoba kage sirtsvili ara am dros memgonia khelisupleba upro zilieri da mtkits kheli unda kontes gamoachinos mazde da rasquia sad romel kvaqanashi aris samshoblos datva monoba romel kvaqanashi aris es ase kage me upe boloki sharchinen esa me upe boloki tkva mak tkentan zan sainteresuat tkentan saubari da შემდგომშიც იმედი მაქვს რომ ჩვენ ვისაუბრებთ სხვა თემებზე და სხვა თემებზე. ბიბიცი ამოვლებით, პირობას გაძლევთ. ერთ გადაცემაში ყველა თემას ვერ შევხვდეთ, აი ბოლოს ეხლა მაგო ჩვენს გვეკითხება ხალხი და ძალიან ისეთი თემაა კი, მეუფეში რომ ჩაატარა თვითონ მონაწილეობა იმ სახურებაში, სამებაშიც ეხლა რომ პეტრე პავლობას ეხლაც თვითონ იყო და ჩანს რომ კარგად არის და დღესაც ვეტიცხოველში ის იყო და რა ხდება ის მოწამლასთან დაკავშირებით, აი რა ინფორმაცია გაქვთ თქვენ რა არის, რა სტად აი თუ რასაც თქვენ ფლობთ რა რა შეგიძლიათ თქვა აი მე დღემდე არ მეჯერა და აბსოლუტურად ვფლიდი რომ ესე იგი ესა რაღაცა მონაგონია მაგრამ დღეს გავიგე ის რომ ეს მართლა აღმოჩენილა ეს რა ქვია ნივთიერებები ამ სხეულში კარგი და აი ამან მეც დამაფიქრა და აი გარდა ვარაუდებისა ვერაფერს ვერ ვიტყვი აი ამან ძალიან დამაფიქრა რა იმიტომ რომ მალამდე არ მეჯერა მეთქი ეს რაღაცა გამოგონილი არის კარგი და რაღაცები რაღაცას რაღაცაში დაჭირდა მაგრამ ეს რო გავიგე რომ ვიკითხე რომ ანალიზებში პირველ ანალიზში და მეორე ანალიზში ასაც აღმოჩნდა ეს მძიმე მეტალები
და იგიც ვიკითხე რომ საიდან თქვა და სულ სტატიკო და მე ერთმა ურთია რომ მოდი ძიმე მეტალებზე აიღეო ანალიზები და როდესაც აიღო ძიმე მეტალებზე ნამდვილად აღმოჩნდა და აი უკვე ახლა თავისებურად შიდა ასე რომ თქვა ეს შიდა პროცესებია მე გარედან ეპარქიიდან ახლა მე ვიცი რომ მიხედავენ ისე ახლა თუ იქნება საჭირო მე უკვე შეკითხვებს აღარ არ მინდა რომ დავუსვა რა ხდება როგორ არის როცა გამოიკლებენ ყველაფერს ნუ ალბათ გავიგებთ რა ან ყველა გავიგებთ ან თქვენ მაინც გავიგებთ და თავრები მაინც გავიგებთ საიდან მოდის იმის ვარაუდიც არ შემიძლია რა რომ მას გამოყვა რა გასაგები დიდი მადლობა მე უფრო ძალიან საინტერესო იყო თქვენთან საუბარი და იმედი გვაქვს რომ ყველაფერი ისე წარიმართება როგორც ჩვენ ქვეყანას და ჩვენს ეკლესიას სჭირდება და უნდა. ე აი დამიჯერეთ რა, აი დამიჯერეთ. მე მესმის და კარგია, გულანთებული რომ ხართ, ძალიან კარგია, აი ნებისმიერი, აი არის რაღაცა ისეთი საკითხები რომ რევლი ხანდახან სწორიცა გულანთებულობით გვასტრებს ჩვენ, არა, იმიტომ რომ დღეს სხვა ეპოქა არის, როგორც თუ ადრე ეკლესიიდან გადიოდა ინფორმაცია და მე იყო აი ნამიჯელი გადიოდა და ეხლა აი როგორც ახან თქვი, სალამ ჩაისმერც ფეხსაცმელ სიმართლე, აი თული მაქე მოიარა ყველაფერი და მე გიწევს ამ თულზე პასუხების გაცემა, ამ თულზე ისევე როგორც მე ვიცი აი ვანში ჯვარი გადავდგით, ავიღეთ მოედიდან და ხაზი ავიტანეთ უფრო ზემოდან, იქ დროშა გავაკეთეთ, სადაც ეს ჯვარი იყო და ამაზე ატყდა თელი ამბავი, გაგე და ჯო აგერა ვარ გულდელ თავარი, შეთანხმებული ეს რატო არ შეგვეკითხო, მეთქი რა ვის აი კრება მომეწვია, რომ მომეწვია რა ერთ ადგილზე მივიდოდით ყველანი, ან რატო ეს ხო ჯურის დევნა ეს ჯვარი, მითქი არა გვიღია რო დაუშვათ რაკია გდევნიდან და აი ხელისუფლება გვეუბნება გინდა თვარა აიღე. ეს არის ნებაყოფილებით უკეთეს ადგილზე გადადგმა საიდანაც ხელვა. მე უფრო სად გადადის ეს ჯვარი რო იყო იქ ცენტრში. პირდაპირ შემოსასვლელში ახლა რო იდგა მოედანზე, ახლა რო შემოხვალ მოედიდან მაღლა დაინახავ და თელვანს გადმოყურებს თელ ცენტრს და იქ არ ქმებოდა მხოლოდ ცენტრიდან. აი და ეხლა თელი და ხოლო იქ სადაც ეს ჯვარი იყო არის დროჩა ხუჯურიანი კაცო იმხელა საქართველოს დროშა არის რომელიც აფრიალებს პლიანად და ეს ჯვარი იქვე წინ როგორც გაიხედება მუზეუმისაგან აი დაინახა რამე განათებული და თელი რაღაცა უფრო ასე ჩავთვალე მათ და გადავმივიღეთ ეს გადაწყვეტილება და ეხლა გამოვიდა ზოგი არ ამკითხე ზოგი მკითხე ჩვენ რატო არ მკითხე მაგრამ როგორ უნდა მეკითხა მომეწვია კრება საერთო და აბა რა ვქნათ ხალხო ავიღოთ არავიღოთ იქ ზოგი იყო და ხო ზოგი იყო და არა და ერთდროულად ამიტომ და თავარი ვარ მივიღე ეს ხო უაყოფარა ჯურის ეს ხო მომარა ჯურის ეს არის ასე ჩავთვალე თავარმა ასე თავთვალე ჩვენ და შეთანხმებულად გავაკეთეთ ეს და ამიტომ ასე დროს არ უნდა დაფკოდეს ადამიანები, როდესაც იციან რომ ეს მდელთავარი საქმის პუნქცია რა ახლა ჩემზე მეტი დამცველია ვინმე ეპარქიაში სიწმინდეებისა და ჩემზე მეტად უწუხს ეპარქიაზე ვინმე რაიმეზე არ უფრო კარგ ადგილას დაიდგმევა საიდანაც უფრო გამოჩდება ეს რა თქმა უნდა აქ ჩანდა მხოლოდ რო შემოხვიდოდი ცენტრში და ეხლა ჩანს თელივანიდან აი რო შემოხვალ ხო თელი აი მოსახლეობის მზერიდან და თანაც ღამე მთლიანად გამოჩდება განათებული გასაგები ეს დაჯე ორი წლის წინ ვიყავი ჩვენ ამაზე შეთანხმებული ახლა კი არა უცებ კი არ მიგვიღია ეს ორი წელი სალამ მაგრამ როგორ თქვი სალამ პარკი არ გაკეთებოდა კარგად სალამ არ მოეწყო ყველაფერი კარგად ხო ბალამდე ესე იყო და დადგა ის დრო გაგედათ უბრალოდ თანის დაემთხვა მე არ ვიყავი საქართველოში და მაშინ რო დამირეკენ მე არ ვიყავი საქართველოში და აი რო ყოფილიყავი მე გავიდოდი და ეგ ჩავატარებდი პარაკლეს და ალბათ შეიძლება არ მოყოლიყო გასაგები მეს დიდი მადლობა მე უფეო დიდი მადლობა დაგეფშიდობებით გაიხარეთ მე უფე ანტონი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი ხა ჩვენ სარეკლამო ჭრაზე გავართ რამდენიმე წუთით არ გადართოთ დარჩი ტელეკომპანია სეზონზე მალე დაგიბრუნდებით. ისიკეთეები და ბოროტებანი, რომელიც ობიექტურად თუ სუბიექტურად ვიგემეთ, რუსეთის იმპერიაში შესვლის შემდეგ, ისტორიის სასწორზე აწონდაწონა დიდმა ილიამ, და რადგან სიკეთემ გადაწონა ბოროტება, 1899 წელს დაწერა პუბლიცისტური წერილი ასის წლის წინათ, რომელიც რუსის ჯარის საქართველოში პირველად შემოსვლის იუბილეს მიუძღვნა. რადგან საქართველოს უგურგვინო მეფემ მხოლოდ დადებით კონტექსტში განიხილავს 100 წლის წინათ რუსეთის ჯარის შემოსვლას, საქართველო რუსეთის მრავალკუთხოვან ურთიერთობებსაც, რომელიც წინ უძღოდა გეორგიევსკის ტრაქტატს.
Ilia Ჭავჭავაძე, ქება დიდებითა და მადლიერებით მოიხსენიებს ერთმორწმუნე რუსეთს. 11 იანვარს 1798 წელს თელავში გარდაიცვალა ღრმადმოხუცებული სახელოვანი მეფე ერეკლე. საქართველოს სამეფო ტახტზე ავიდა მისი უფროსი შვილი გიორგი. საქართველო დამარცხებული აღა-მაჰმად ხანისგან მეფე ერეკლეს სიცოცხლეშივე ჯერ კიდევ ვერ იყო გამობრუნებული. დასუსტებული საქართველო, რომელსაც მეფე ერეკლეს სიკვდილით რკინის კარი შეეხსნა, უფრო კარგია შეექმნა და ადვილად საცილობელი გაუხდა გარს შემორტყმულ მტრებს. ცალკე სპარსეთი, ცალკე ოსმალეთი ხმალამაღებულნი თავს ადგნენ დამარცხებულს საქართველოს და მუქარას მუქარაზე უთვლიდნენ. ერთსაც და მეორესაც სურდათ საქართველო თუხმლით არა მფარველობის სახით მაინც ხელთ ეგდოთ, თავისი საკუთარი ჯარები შიგ ჩაეყენებინათ და მაგრად მოეკიდათ ფეხი. გაძლიერება რუსეთისა, რომელმაც მაშინ საქართველოს საზღვრამდე მოაღწია, ჩრდილოეთის მხრით ერთსაც თავზარსას სცემდა და მეორესაც. ფეხის შემოდგმა რუსეთისა საქართველოში და მათი აბრუს გატეხა და თითქმის დაქვეითება დასავლეთ და მცირე აზიაში ერთი იყო. რუსეთისგან შიშს ეს ორი სახელმწიფო ერთად უნდა ემოქმედებინა, მაგრამ ასე არ მოუხდათ. სპარსეთს უნდოდა მარტო შეეროდა საქართველო. ჯერ ვითარცა კარი რუსეთიდან აზიაში შემოსვლისათვის დასაკეტი და მერმერ ვითარცა გზა ოსმალეთის შესალახვრელი. ამასავე ლამობდა ოსმალეთი. ცალკე სპარსეთი, ცალკე ოსმალეთი ეტანებოდნენ ჩვენს ქვეყანასა, მაგრამ საქართველო ასე თუ ისე როგორც იყო იგერიებდა, ერთსაც და მეორესაც, და არც ერთს არ ნებდებოდა. ამ ტანჯვა წამებით მოაღწია ამ პატარა ქვეყანამ, ამ ერთმა მუჭმა ერმა მე-18 საუკუნის დასასრულამდე, როცა გაძლიერებულმა რუსეთმა ფეხი მოაბიჯა ჩრდილო კავკასიის მთებს და წამებულმა საქართველომ რუსეთისკენ მიიხედა და გული მიიბრუნა. მაშინ უფრო გაუმძვინვარდნენ მტრები და ნამეტნავად სპარსეთი. აღა-მაჰმად ხანის მოსევა და თავდასხმა 1795 წელს რუსეთთან საუბრის გამართვამ გამოიწვია და ოსმალოც ამ მიზეზმავე თავს ამოგვაყენა. ლეკნიც კი გაუთამამდნენ უღონოდ გმნილს მეფეს და ახალციხის ფაშის წაქეზებით ხანაქ იკლებდნენ ქვეყანას ხანიქ. გარდა ამისა, მეფის სახლობაშიც ყველაფერი აწაწილი და აშლილი იყო. ამ საქმეს საჩქარება უნდოდა. ღვთისმოსავმა და ღვთისმოყვარე მეფე გიორგიმ რა თქმა უნდა ერთმორწმუნე რუსეთი ირჩია. ამას ეუბნებოდა წინაპართა ანდერძიცა, რადგან მის და მეფობის წინათაც ჯერ კიდევ 1576 წლიდან საქართველოს მეფენი ბევრჯერ გამოლაპარაკებიან რუსეთს და მისგან ხელშეწყობას და ხელის გამართვას მოხლოდებიან. ქრისტეს ჯვარისთვის ჯვარცმულერს მეფემ ქრისტეს ჯვარისვე მოსავიერი მოიწვია საშველად და მფარველად. მეფე გიორგიმ 1798 წელს სთხოვდა იმპერატორს პავლეს 3000 რუს ჯარისკაცს შეჭურვილს სათანადო იარაღით და ყოველი სამხედრო კუთვნილებითა. იმპერატორმა პავლემ მოისმინა რა გაჭირვება მეფე გიორგისა და საქართველოსი და იუწყა რა ახალი მუქარა სპარსეთისა, აწიოკება ქვეყნისა ოსმალეთისა და ლექთა თარეშისგან. სწრაფლ შეუდგა, რომ მეფე გიორგის გადაწყვეტილი პასუხი მისცეს. კავალენსკის გამოატანა იმპერატორმა პავლემ დამამტკიცებელი გრამოტა მეფე გიორგის სახელზე. ამასთან იმპერატორმა პავლემ გამოატანა კავალენსკის სამეფო სამკლაულები და სამეფო ნიშნები, ოქროს სამეფო გვირგვინი, შიგა და შიგ ძვირფასი თვლებით შემკული, თეთრი დროშა ორთავიანი არწუითა, შუა გულში რუსეთის გერბი ჰქონდა, სამეფო ტახტი შვინდისფერი ხავერდით გადაკრული, ბრტყელის ოქრომკერდის არშიებითა და ოქრომკერდისვე დიდრონ ფოჩიებით მორთული, და ამასთანავე სამი ბალეში შუა გული ტახტისა ეჭირა საქართველოს გერბსა და აქეთიკიდან რუსეთის გერბებს, სამი ორდენი ალმასებით შემკული. ყოველ ამას გარდა იმპერატორმა პავლემ გამოგზავნა კავალენსკის ხელითვე ძვირფასი ნივთები მეფის ოჯახს. დასასრულ 19 ოქტომბერს 1799 წელს პნორინგმა ინახულა პოლკი, კმაყოფილი დარჩა და მეორეს დღისთვის ბრძანება მისცა, გასულიყო თერგსა და გზას შესდგომოდა. მეორე დღეს ბრძანებისაებრ პოლკი თავის ადგილიდან დაიძრა, გამოვიდა თერგს და წამოვიდა ტპილისისაკენ. დიდი წვალება გამოიარა რუსის ჯარმა, რა კი კავკას ხებში შემოდგა ფეხი. ვიწრო აღმართ-დაღმართები, თოვლი და ყინვა, გაფუჭებული გზები და ზოგან სურსათის ნაკლებობა გახლდათ. ზარბაზნები და სხვა არტილერიის კუთვნილებანი ხელდახელ და ზურგით გადმოჰქონდათ ჯარისკაცებს, რადგანაც სხვანაირად ვერ ახერხდებოდა. როგორც იყო, ჯარმა ყოვლის დაბრკოლება სძლია. ტბილისი დიდი სყოფით მოიკაზმა და მოიშთო ჯარის დასახვედრად და მისაღებად. მთელი ქალაქი აიშალა და გარეთ უბანსა და ვერაზედ გადავიდა და აქ ელოდებოდა ჯარის მოსვლას. მეფე გიორგი თვითონ წამოუძღვა ჯარს და შემოიყვანა თბილისში. ზარბაზნების სროლა, ზარების რეკა ამ დღესასწაულს აძლიერებდა და სიხარულის კიჟინა ერისა, მოძრაობა და თვითცრემლნი, ნამეტნავად დედაკაცობისა. აგვირგვინებდა იმ ტკბილად საგონებელ სურათსა და უტყუარ ერთგულებას ჩვენ დამიერისას. მეფემ შემოსვლის მეორე დღესვე ჯარს გაუგზავნა 5 საპალნემდე ღვინო და 800 ცალი ხმელი თევზი. გარდა ამისა,
რასაც სულუფად განწესებული იყო. სასოწარკვეთილმა მეფემ დაერმა ძლივს ნუგეშითა და იმედით გაიცოცხლა გული. მეფის კარიდან დაწყებული უკანასკნელ ქოხამდე სიხარულმა გაშალა თავისი სანადრელი ფრთა. სიხარულმა ხსნისამ ნუგეშისამ დიდი ხანია საქართველოს ამისთანა ბრწყინვალე დღე აღარ ენახა. შიში მტრისა ერთ მორწმუნე ერის მფარველობამ გაუფანტა. ის დღეა და ეს დღე. ვეღარავინ გადმოლახა იგი საზღვარი ცეცხლითა და მახვილით ხელში. და 26 ნოემბერს 1799 წელს კვლავ სასოვება გაღვიძებული მეფე და ერი გულწრფელად მიენდო თავის მომავალსა, დიდის რუსეთის მფარველობის იმედითა და ნუგეშით ფრთა შესხმული. ნუ დაეცემი, სურს ნუ იტანჯავ. დანჯვა ყოველთვის ფიქრით იწყება. იფიქრე კარგი და დაინახავ, რომ ყველაფერი კარგად იქნება. როგორც ისწავლის სამყაროს ხედვას, შენი ცხოვრებაც ისე იქნება. გულს ნუ გაიტეხ, წამდეს უფალის და ყველაფერი კარგად იქნება. ყოველ უბრალოდ ღელვა და შიში, განავერად ყოფ რომ არ გიხდება. ნუ შიშობ, უფლის სიწამე მარად და ყველაფერი კარგად იქნება. როცა ვარდები დეპრესიაში და შენი ტანჯვა ატყობ იწყება, მაშინ მოუხმე თვით შთაგონებას, თქვი, ყველაფერი კარგად იქნება. რომც დაგარწმუნონ შენი ღუპები, შენი სიცოცხლის წუთი ითვლება, წმენას მოუხმე და შენი ხილავ, რომ ყველაფერი კარგად იქნება. თუ უცოდვები გაქვს, სულით დაეცი, ღმერთი არ ქტოვებს შენსკენ იხრება, ის მოწყალეა ყველა ცოდვილის და ყველაფერი კარგად იქნება. როდესაც სიმეთს აზრი აღარ აქვს და შენი გული ბოღმით ივსება, ერთადერთია რაც გადაგარჩენს, თქვი, ყველაფერი კარგად იქნება. დიდი ნიჭია თავშეკავება, ნიჭით სიბნელე ნათლით იცვლება. როცა ამ ნიჭს ფლობ, შენ უკვე იცი, რომ ყველაფერი კარგად იქნება. როცა ირწმუნებს სიტყვების ზალას და ეს სიტყვები შენთვის იფრქვევა, სხვებს აუხსენი და შთააგონე, რომ ყველაფერი კარგად იქნება. როდის იქნება, როგორ იქნება, როცა კითხვები გულში ისმება, ნუ უფიქრდები უაზრო კითხვებს. ღმერთის წყალობით ყველაფერი კარგად იქნება. მე ცოდვილი და უფიქრსი, სრულიად საქართველოს პატრიარქი. Тос შენდობას ყოველი ჩემი შეცოდებისა. მე შევთქვა უფალს, რომ უფალმა გადმოხედა საქართველოს თავისი მოწყალე თვალით, ამ ბადმინოს ამ ძიმე ჯვრით. Рата Гаванцевот за Уклица. Чем идет, лопатый от чего-то. ეს უნდა იცოდე. ვინ უჭერს მხარს საქართველოსი გარყვნილებისა და სოდომიზმის პროპაგანდას? 15-მა პარტიამ და მოძრაობამ ხელი მოაწერა მემორანდუმს და საჯარო პირობა დადო, რომ LGBT თემის უფლებების გაძლიერებისთვის ყველა შესაძლო პლატფორმას გამოიყენებდა. იცნობდეთ საქართველოსა და ეკლესიის მტრებს. მემორანდუმში ვკითხულობთ: დახვდებით, რომ ჩვენს ხელთ არსებული ყველა მექანიზმის გამოყენებით, მათ შორის შესაბამისი კანონშემოქმედებითი საქმიანობითა და საპარლამენტო კონტროლის განხორციელებით, ვიბრძოლებთ საქართველოში ლესბოსელი, გეი, ბისექსუალი, ტრანსგენდერი და ქვიარ ადამიანების მიმართ არსებული დისკრიმინაციისა და ძალადობის აღმოსაფხვრელად. საქართველოს კონსტიტუციისა და ადამიანის უფლებათა საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად, დავიცავთ ყველა ადამიანის მშვიდობიანი შეკრებისა და გამოხატვის თავისუფლებას, განურშევლად სექსუალური ორიენტაციისა და გენდერული იდენტობისა. არ დაუშვებთ ჩვენი წარმომადგენლების მიერ პოლიტიკურ პროცესებში სექსუალური ორიენტაციისა და გენდერული იდენტობის წინაშე სოციალური შუღლის გაღვივებასა და სიძულვილის ენის გამოყენებას. მემორანდუმს 15-მა პოლიტიკურმა პარტიამ დაუჭირა მხარი. ესენია: ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, ნიკანორ მელია,
Europoli Sakartvelo, Giga Bokeria. Samartlianobistvis, Eka Beselia. Ertiani Sakartvelo, Nino Burjanadze. Strategia Aghmashenebeli, Georgi Vashadze. Gamarjobuli Sakartvelo, Irakli Okroashvili. Lelo, Mamuka Khazaradze. Tavisupali Demokratebi, Tamar Kekenadze. Progresi da Tavisupleba, Kakha Okriashvili. Kanuni da Samartali, Tamar Charkoyani. Respublikuri Partia, Khatuna Samnidze. Reformeri, Tornike Janashvili, Mozraoba Droa, Elene Khoshtaria, Girchi, Iago Khuichia, Girchi, Meti Tavisupleba, Zurab Japaridze. Sakartvelo, Sodomiis Gareshe. Აგზელებთ მაუწყებლობას UEFA-ს ტელემაყურებლებო, ეთერშია ტელეკომპანია სეზონი დღისშემაჯამებელი გადაცემი და ჩვენ შემოგვიერთა ჩვენი ტრადიციული სტუმარი მასპინძელი ბატონი დიტო ჩუბინიძე. მოგესალმებით ბატონო დიტო. ეხლა თქვენც მოისმინეთ ამერიკის ელჩის განცხადება, ესე იგი გამოვიდა ეს ქალბატონი. Vegar movicilet, ești șavicili, vegar gavige, midiso, cam o să-mi și doveveli sagamo gaketa, mai înscrie de ganska de web sakete, ședalot suilo, cer, asflisti gagekete, vina, huger gamo gem și dovotura, ube dure, vada, tkuaro, ese tira la țară, nu, isao, vinco, video cadre și ceasul, ishalhi, oiko, coela, da, vicilo, tundovo, ikrvaiuli, suinico, ik, beu pe bicandne, potrebic, coela, ezi, oceta se cați, una, da, vicilo, centurme, ezi, ara normaluri, arvici, ai, rasit cu detaie, mișe să fie. Kidev ertkhad mivesalmebit didi pativisemit chvens tvirpas telemaqulebels chvens sakartvelos me minda mogilotso tvirpaso kartvelobor vaivlis didi gamarjoba iqo esa kartvelma khalkma gaimarjva uzneobaze da mometsa tsalian didi imedi imisa rom sakartvelo ar moqdeba arasodes da ukuniti ukunisamde itsotskhlebs izlierebs da imravlebs da imravaljamierebs chveni eri ამის იმედი მე ყოველთვის მქონდა ჩემი შინაგანი წამსიდან გამომდინარე, მაგრამ მაინც 8 ივლისმა ეს ყველას დაგვენახა და ნათლად დადასტურდა ის ფაქტი, რომ ამერის წაქცევა ჩვენი ძვირფასი სამშობლოს და ჩვენი ძვირფასი ქართველობის წაქცევა არის ყოველდღე წარმოუდგენელი. ეხლა რაც შეეხება ამ ქალბატონს, კაცო, მე მაგ ძალიან დიდი ბოდიშის მოხდით კიდევ ერთხელ რა. მე მინდა რომ აი ძალიან აი ქალბატონების წინაშე მინდა ძვირფასი ქალბატონების წინაშე მოვიხადო დიდი ბოდიში, მაგრამ ნუ არ ვიცი ახლა ეს ქალი, ესე იგი ნათქვამია რომ ლამაზ სხეულში ლამაზი სული ძევსო, მაგრამ მახინჯ სხეულში ძევს მახინჯის სული. ესე მახინჯ სხეულში მახინჯის სული ძევს. რომელებს კონდათ ცნობილი ანდაზა რომ ლამაზ სხეულში ლამაზი სული ძევს და მე ვამბობ რომ მახინჯ სხეულში მახინჯის სული ძევს და აი ეს ქალბატონი ეს კელი დეგნანი აი მე არ ვიცი გაოგნებული ვარ რა ესე იგი ელემენტარულად გასაგებია რომ ეგრეთ წოდებული პლასტინკა შეიძლება ადამიანმა ასე გადმოატრიალო რომ აი მაგალითად იმავე ჟორიკა რურუას რომელსაც ეძახდა ბანდიტს მერი აჩუქა ისინი რა ქვია მაღალი გამავლობის ამერიკული ჯიპები და გამოაცხადა ყინჭვისის ანგელოზად და დემოკრატიის შუქურად საქართველოში მაგრამ ესე იგი ნუ თუ ასე შეიძლება ადამიანი დაეცეს
შეიძლება ნუ თუ შეიძლება კონდეს უზნეობას ესეთი მასშტაბები რო ხალი გამოდიოდეს ელჩი უცხო ქვეყნის ელჩი არა აქვს მაგას მნიშვნელობა ის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორია ვინ არის როგორ არის და ითხოვდეს მთელი ერის დაჭერას და თქვენ როგორ გონიათ ახლა ქალბატონო კელი იქ იქ მთელი ქართველი ერი არისო ის რამდენიმე ათეული ათასი ადამიანი ზოგი 20000 ამბობს ზოგი 30000 ამბობს დაუშვათ 5000 კაცი იყო აი ყველაზე რაღაცა აბსურდულ და მინიმალიზებულ ციფს ამბობ და 5000 კაცის დაჭერას ესე იგი ითხოვ თქვენ მაშინ რა გამოდის ახლა აქედან მაშინ გამოდის აქედან ძვირფასო ქალბატონო კელი და მაპატიეთ და ნაძირალა კელი რომ სააკაშვილი გათახსირებული რასაც აკეთებდა აი ამ ხალხს რო იჭერდა 300000 პატიმარი რო იყო ციხეებში ჩაგდებული აწამებდნენ ამ ხალხს აუბედურებდნენ ქონებებს დაცებდნენ ცოლშვილს თვალწინ უპატიურებდნენ ეს ყველაფერი ხდებოდა თქვენი აი ამ ისა რა ქვია დრაკულას ციხე კოშკი რო გაქვთ მანდ დიღომში აშენებული აი თქვენი ხელდასმით და თქვენი ლოცვა კურთხევით რა თქმა უნდა ჩვენ ხო ძალიან კარგად ვიცით რომ ისეთი კურდღელი როგორიც სააკოვია თქვენი ნებართვის გარეშე ნაბიც არ დგამდა განა ესე არის ხო განა ამაში ვინმეს ეჭვიეპარებოდა მაგრამ ამით თქვენ კიდევ ერთხელ დაადასტურეთ რომ მზადა ხართ დაიჭიროთ მთელი საქართველო თუ ქართველი ერი არ გახდება თქვენი მონა მორჩილი და არასოდეს ვერ ეღირსებით მაგას საქართველო ვერ დაიმონეს ვერ ცერთმა დიდმა დამყრობელმა შეიძლება ჩვენ მოგვერივნენ მაგრამ ვერ დაგვიმონეს და ხერხემალში ვერ გავტეხეს აი თქვენ ვერ ეღირსებით თქვენ მაგას თქვენ ძალიან ესეთი ეხლა ძალიან საყურადღებოა ამ თქვით და არის ხოლმე რომ ადამიანი ზოგჯერ რო იტყვის მე იმას აი იმ ფრაზას უნდა ჩაუღრმავდე და მე იმ მატარებელივით უნდა იმ ფრაზას გაყვეს სხვა რაღაცა ვაგონებივით სხვა უკვე განცხადებები და რა არის ახლა ეს აი დაუკვირდით ხალხო დღეს ოფიციალურად დადასტურდა რომ საქართველოში მართლაც აი იმ სააკაშვილის რეჟიმის დროს რომ ადამიანებს აუპატიურებდნენ სამეგრელოში რა თქმა უნდა ამათ ამ ყველაფერს ესენი აკეთებდნენ ამას ამ ყველაფრის უკან იდგა ამერიკის შეერთებული შტატები ქუჩებში რო ხრეთნენ ხალხს ამ ყველაფრის უკან იდგა ამერიკის შეერთებული შტატები ქონებებს რო ართმევდნენ ადამიანებს დადასტურდა რომ ამის უკან იდგა ამერიკის შეერთებული შტატები ბადრი პატარკაციშვილი რო მოკლეს რომ მოკლეს იური ვაზაგაშვილი, რომ მოკლეს შარაძე, რომ მოკლეს გამცემლიძე, რომ მოკლეს ენუქიძე, რომ მოკლეს ზურაბჯვანია, რომ მოკლეს უამრავი ქართველი, რომელიც აპროტესტებდა ამ სააკაშვილის რეჟიმს, ამ ყველაფრის უკან დიდი ალბათობით შეიძლება იმის თქმა, რომ დგას ამერიკის შეერთებული შტატები, იმიტომ რომ აგერ განოდის ქალბატონი, ეს არის აღიარებითი ჩვენება. დაიჭირეთო, ესე იგი, შინაგან საქმეთა მინისტრიც რო იყოს და პროკურორიც რო იყოს ამისი თქმის უფლება არ აქვს, იმიტომ რომ ჯერ უნდა ჩატარდეს გამოძიება და მერე უნდა დაიჭირო ადამიანი. შენ ნაძირალა, შენა ვინ მოგცა იმის უფლება, რომ სანქცია გაეცი უკვე? და თქვენ აწყობთ რომ 5 ივლისს ვინ და ვინ ვისი ხელი ურევი ამ ყველაფერში? აი როგორ 5 ივლისს დაიჭირეს? მე პირადად, როდესაც სამართველო შენობაში ვიყავით იღომში, როდესაც დაკითხვაზე ვესწრებოდი იქ სპირიდონ სკიპურიშვილის დაკითხვას ვესწრებოდი, მის ინტერესებს ვიცავდი იმ მომენტში და იქ იყო ყველა ბიჭები, შოთა მარტინენკო, ქარდავა, ყველა უამრავი კიდე ბიჭები, რომლებიც დაიჭირეს, მაშინ შემოვიდა დიმის სამართველოში ამერიკის საელჩოს მანქანა დირექტივების მისაცემად. ამათ უნდათ მაშინაც ყველას დაჭერა, მაგრამ კიდე კარგი რომ ხელისუფლებაში მაშინ იყო ირაკლი ღარიბაშვილი. თორე ესენი სხვა რამეს გააკეთებდნენ იქ. კიდე აი რო ყოფილიყო ეს კონჩიტების დედოფალი გახარია რო ყოფილიყო, მართლა მთელ საქართველოს დაიჭერდნენ და ეხლაც დაიჭერ. და აქიდან ჩანს რომ ესე იგი სანქცია გასცა ამ ქალბატონმა და ეხლა სად არის ეს ადამიანის უფლებებისზე მომუშავე ეს პეროგარჭობილი არასამთავრობოები? სად არის ეს ომბუდსმენი? რატო არაფერს როგორ რა უფლებით უცხო ქვეყნის ელჩი ლაპარაკობს რომ ეს ხალხი უნდა დაიჭირონ? აი რა უფლებით იძახი ამას? და სად არის აი ადამ დღეს ხელისუფლება ჩვენ რო ცოტა ისე ვიდგეთ ეს უნდა გააგდო უკვე იმიდან რა ქვია ისეს გასაგდებია უკვე
რომელი თავმოყარე ქვეყანა მოითმენს იმას, რომ ელჩი იძლევდეს დირექტივას, რომ ესე იგი მასკენი თუ დაიჭირდა. თქვენ წარმოგიდგენიათ ესენი სააკაშვილის რასეუნებოდნენ? ეხა აქ უკვე ტელევიზორში გამოდიან, იმიტომ რომ ხელისუფლებას ესენი ვერ აგებინებენ და ტელევიზორში ამ და სააკაშვილს ეუნებოდნენ, დაიჭირეთ, დახვრიტეთ, მოკალით, განადგურეთ. აი ესენი იძლევდნენ გარანტიას. დღეს ოფიციალურად დადასტურდა. არა, აქამდეც რა განა არ ვიცოდი ჩვენ, ეხლა მართლა ეხლა კი არ, მაგრამ დღეს ამერიკის საელჩომ დადასტურა, რომ ყველაფერი საშინელებების და ყველაფერი უბედურებების სათავე არის დიღმის ცეკა. რა თქმა უნდა. ყველაფერი მოდის უბედურება იქიდან. ვინ მოგცა უფლება, ეს არის დემოკრატია, კაცო. პროკურორიც რო ყოფილიყო, შინაგან საქმეთა მინისტრიც რო ყოფილიყო, ამის თქმის უფლება არ ქონდა, იმიტომ რომ ჯერ გამოძიება უნდა ჩატარდეს. და გახსოვთ ალბათ ის სააკაშვილის ცნობილი ფრაზა: აი საიდან იძახთ ასა ყველანი ციხეში? აი ეს იქიდან მოდის, მეგობრებო. ეს გათავხედებული სააკაშვილი რო იძახთ აი აფრასიძეები რო ჩაცხრილა სვანეთში, ეს ყველაფერი ამ ეურებოდა იქ, რომ აბა რა უნდა ქნა მიშიკო, მიდი დახვრიტე, მიდი გაანადგური, მიდი იმას ქენი. ესენი იძლევა დირექტივებს, კაცო. 7 ნოემბერს. და პროვინციულებს გვაბრალებენ, მე ვიცი პროაკი, ეხა პრო მართლა ის ეხლა კახური კახელების არ იყოს კიხარ ის პროებროები. 7 ნოემბრის მთელი ჩემი სიცოცხლის განმავლობაში სანამ ცოცხალი ვიქნები და არ ვიცი მე რა დრო დადგება საქართველოსში, შემოევლო საქართველოს ჩემი სიცოცხლე და ჩემნაირების კიდე. იამაყებ იმით, რომ ერთ-ერთი ვარ, ვინ 7 ნოემბრის საპროტესტო მიტინგი დაიწყო 2007 წლის 7 ნოემბერს. ნახეთ კადრები და იქ უფრო ცოტა ახალგაზრდა და ცოტა უფრო სიმპათიური ბიჭი ვიყავი. დიდი დრო არის გასული იმის შემდეგ 15 წელი, 16 უბრალოდ. პირდაპირ გამოეთრა სააკაშვილი მიტინგის დარბევიდან ცოტა ხანში და მერე მოყვა მერაბიშვილი და ერთმაც და მეორემაც თქვეს, რომ ჩვენო ამერიკელი და უცხოელი ინსტრუქტორებიო ონლაინ რეჟიმშიო ადევნებდნენო თვალსო 7 ნოემბრის მიტინგსო და გვაძლევდნენო ინსტრუქციებსო, არაფერი კანონი ჩვენ არ დაგვირღვევიაო. ესენი აძლევდნენ, კაცო. ეს პოლიციის და სამხედრო ატაშეები გეგმავდნენ ოპერაციებს და აი ამათი მითითებებით ხდებოდა, ამათი მითითებებით იკერებოდა ეს ყინჭვისის საქმეები, ეგრეთ წოდებული ოპერაცია ენვერი, ამ ბიჭების ჩახოცვები, ჩადებები, გაუბედურებები, ამდენი ესენი აკეთებდნენ ამას ყველაფერს. ეს არის ბოროტების ბუდე, ბუნაგი. არ რისი დემოკრატია, რა დემოკრატია, ბატონო ნიკოლოს? უდიდესი ჰუმანისტი, უდიდესი მწერალი. არ ვიცი რა, მე კაცობრიობის ისტორიაში აი 10 ნებისმიერი დიდი მწერალი რო ჩამოთვალოთ, არ ვიცი ჩემი პირადი სიმპათიიდან გამომდინარეა თუ არის, ერნესტ ჰემინგუეი შედის უეჭველი იმ ათეულში. ჰემინგუეის საწოდავი ისე მოკვდა, მთელი ესე იგი ამბობდა სულ, რომ რაღაცეები ხმაური მესმის ჩემს ბინაში, რაღაცეები ფხაჭუნი მესმის, რაღაცეები მიტვალთვალებენ, მისმენენ, ესე იგი მწერენ ჩუმად. და ყველა მერე ნუ რაღაცა ეს ამერიკულ პრესაში ხდებოდა ამ ყველაფრის რაღაცა, აი მოკლედ რო იტყვიან, ძალიან ის აი ღლიცინის საგნად იქცა ეს ყველაფერი. და საბოლოო ჯამში გამოიკვეთა ძვირფასო მეგობრებო, რომ თურმე ამ უდიდეს მწერალს, ამ უდიდეს კლასიკოს, არ ვიცი ეს ახლა მოვლენა არის რა მსოფლიო ლიტერატურის ისტორიაში, ჰემინგუეი მართლაც უსმენდნენ, თურმე მართლაც ამ უთვალთვალებდნენ. და ესე იგი ეს ჰუმერის, ედგარ ჰუმერის ეს მონსტრი და ეს ალენ დალესის შექმნილი ეს მონსტრი, რასაც ქვია FBI და CRU, პირდაპირი დაკვირვების ობიექტი, კაცი, მე მგონი, რა ვიცი, აი ტუალეტში უთვალთვალებდა, უკაცრავი პასუხია. და ამაც ვამბობ ძვირფასო მეგობრებო, ხო ჩვენი გამოსვლა შეიძლება ემოციურიც არის, შეიძლება რადიკალურიც არის, მაგრამ სიმართლე არის ეს. დამერწმუნე, დრო გავა, დრო გავა. და ჩვენ ეხლა არც არცთა გამრიგეები ვართ და არც ეხლა რაღაცა საქართველოს მამა დამფუძნებლები, მაგრამ დრო გავა და თქვენ დამერწმუნებით მე თქვენ, რომ იმიტომ უნდა სააკაშვილის გადატრევა ეხლა ევროპაში, იმიტომ რომ ეს ეხლა არის იმ კონდიციაში, ეგ კურდღელი, აბა რა, რა თქმა უნდა, ყულ პირს მოაღებს აუცილებლად და იტყვის, არ ჯვანია მომიკლავს, არ ჩარაძე დამიხრეტია, არც არავინ დამირბევია, არც არავინ დამიჭერია. თქვენ მავალებდით და ვაკეთებდი. და ესენი ავალებდნენ, გეუბნები.
ეს დაჭღანული ქალი რო არის, ეს კელი დეგნაძი. მახინჩ შეულში რომ მახინჯის სულიძებს. აი ეგენი ავალებდნენ ზუსტად ამას. ხო და აი ეს უნდა გავაცნობიო რო ჩვენ ამერიკის შეერთებულ შტატებს სახელმწიფოს კი არა ვემტერები. Da, მტერი კი არა ვარ, კაცო. Ამერიკელი, ვაშკაცი ამერიკელები, კოუბოები არიან და ხალხი როდეო და მთელი ამბავი და რა ვიცი, მთელი კულტურა შექმნეს, მულტიკულტურა და რა ვიცი, უზარმაზარი კონტინენტი დაიპყრეს, ბევრი სისხლი დაგვარეს, 30 ინდიელი ჩააწვინეს მიწაში და შექმნეს ახალი იმპერია. ამის შექმნას დიდი ძლევამოსილება ჭირდება, დიდი სიგიჟე ჭირდება. ძალიან დიდი თავზახელაღებულობა ჭირდება და შექმნეს მათ თავზე ხელახებულთა არისტოკრატია, როგორც ჯორჯ გორდონ ბაიორონი იტყოდა, დემოკრატია თავზე ხელახებულთა არისტოკრატიაო. შექმნეს მათ ეს თავზე ხელახებულთა არისტოკრატია, რომელსაც დღეს დემოკრატია ჰქვია. ბარაკალა მათ შეძლებას. საქართველოსაც ჰქონდა ამის დიდი შანსი და ჩვენ შევქმენით მე-13 საუკუნის დასაწყისში უზარმაზარი და ძლევამოსილი იმპერია, რომელსაც ბადალი არ ყავდა არც აზიაში, არც საერთოდ ახლო აღმოსავლეთში და არც ევროპაში. მაგრამ დღეს არის სხვა მოცემულობა, დალოცვილო. Ნუ წირავთ ამ ხალხს, ნუ აბრმავებთ ამ ხალხს. ციფრული ტექნოლოგიებია, გლობალიზაცია და იშიფრებით ძალიან ადვილად და მარტივად. გაანებეთ ამ დემოკრატიის კოკეტობას თავი, დემოკრატიასთან კოკეტობას თავი და თქვით, რომ ხართ ისეთივე იმპერია, როგორც რუსეთი და არავითარი განსხვავება თქვენსა და რუსეთის იმპერია შორის არ არსებობს. ერთადერთი სხვაობა არის თქვენ შორის. ამერიკელი არის გამძღარი რუსი. არავითარი სხვაობა მეტი არ არის. ყველანაირი მორალური უპირატესობა თქვენ გაქვთ დაკარგული და დღეს გეუბნებით, ამერიკელი არის გამძღარი რუსი. ამიტომ სხვათა შორის არ ვიცი თქვენ იცით თუ არა, ამის შესახებ გახმაურდა უკვე Newsweek-ში გამოქვეყნდა ინფორმაცია, რომ 2021 წლის მიწურულს ერთმანეთს საიდუმლო ვითარებაში როგორ წერენ ამერიკელები, ახლა ეს იმას არ დაუწერია, რა ქვია, ვანის რაიონის გაზეთ განთიაც და იმისი, რა ქვია, რაღაცა სხვა გაზეთებს. ისე ვანზე იყო დღეს საუბარი და მივესალმებით ჩემშობლიურ რაიონს რა. ჯურის მადლი მოგცეთ ხალხო ღმერთმა. ხო და ერთ სიტყვით იმის თქმა მინდოდა რომ როგორც Newsweek-ი წერს და იუწყება და ამას მიარ ვამბობ. 2021 წლის მიწურულს თურმე ცერეულ შეფი ბატონი ბერნსი და რუსული სპეცსამსახურების მამამთავარი პუტინის შემდეგ ბატონი ნარიშკინი შეხვდნენ ერთმანეთს საიდუმლო ვითარებაში და გაიწერა გეგმა უკრაინის ომის შესახებ. შეთანხმებული ხარ თქვენ ყველაფერზე, როგორც ირკვევა. ხო და ეს პუტინი ვისი ტიკი, ისა რა ქვია, ეს ზელენსკი ვისი ტიკი თომარა ამე ვერ გავიგე. ვერ გავიგე რა. ეხა გაშტერებული კი არის იმაში ვილნიუსში. იყო ყოველ შემთხვევისათვის. ხო და ბოლოს რო მაგას ჩამოკიდებენ უკრაინელები. კიევის მთავარ მოედანზე და მაგის ხოროვას თავის პადონოკებიან და პადელიაკი არის თუ ვინ ჯანდაბა არის ის და ის არძიმბას ნახმარი არახამია რო არის კიდე ისა. უქართველებო ქართველი. თუ შეიძლება ასე რომ ვთქვათ, ამაში დარწმუნებული ვარ. ხო და დღევანდელი გამოსვლა ელჩისა ადასტურებს კიდევ ერთხელ ვირფასო მეგობრებო ერთ-ერთ რამეს, რომ საქართველო არის კოლონიური სახელმწიფო. ჩვენ ვართ პატრონ ყმურ კი არა ბატონ ყმურ დამოკიდებულებაში სოფლიოს უძლიერეს იმპერიასთან, ამერიკის შეერთებულ შტატებთან და ამ ქვეყანას აქვს საქართველოში თავისი კონკრეტული ინტერესი ახლა ამ კონკრეტულ სიტუაციაში და ეს კონკრეტული ინტერესი ემსახურება ერთადერთ პოლიტიკურ მიზანს. გაიხსნას ფრონტი, ატყდეს დავით არაბა და უკრაინასთან ერთად რუსეთს პრობლემები შეექმნას კავკასიაში. აი ამიტომ უნდა ახლა ამ ქალს აქ რომ დაიწყოს რეპრესიები, დაიწყოს უბედურებები და ეს ვერ მოხდება, ქალბატონო კელი, დამთავრდა. დამთავრდა, კარგად ძანდებოდეთ რა. მალე მალე უნდა წაეთრეთ თქვენ ახლა ამ ქვეყნიდან, მე სხვანაირად ვერ მოგმართავთ. დადასტურდა. ერთი რამეა. თქვენი ფოკუსნიკობა. აი ახლა კიდე ერთი რამეა, დადასტურდა ვისი ზეწოლით შეიწყალა სალომე ზურაბიშვილმა გვარამია. ესე იგი, ისეთი დიდი სამბით მიიღეს ეს
Europași, ეს გვარამია, ვითომ რაღაცა დამსახურება ქონოდა მაგას ქართველი ხალხის წინაშე. Აი გაუგებარია. Რა დამსახურებით, რამე მაკაცმა ჩვენი ქვეყნისათვის კარგი გააკეთა. Კაცი ვითომ პროკურორი არისო, გენპროკურორის მოადგილე რო ხალხს იჭერდა, ვითომ განათლების მინისტრის მოადგილე არისო რო და მინისტრი არისო უფრო სწორედ განათლების რო განათლება არ ჩამოაქცია. Კაცი რომელიც პირდაპირ ეთერში იგინებოდა დედასაგინებდა მთელ საქართველოს იგივე ზურაბეიულის, ესე იგი ევროპარლამენტში დიდი სამბით რაღაცა ჯილდოც გადასცეს. Მე არ ვიცი ხლა რა აი რატო იმისთვის რომ ბიძინა ივანიშვილს აგინებს და აგინებს სამთავრობას. ერთადერთი ამ დამსახურების ისტორია. სხვა რაიმე დამსახურება რა მიუძღვის ამას? Გინდა საქართველოს წინაშე, გინდა რაღაცა ევროპის წინაშე, რა მიუძღვის ამ კაცს? მაინტერესებს ერთი ესეთი რომ აი ესე დიდი სამბით რომ იღებთ მას. Მაგრამ აქ ერთი რამეა. Ვინც არის ბიძინა ივანიშვილის მტერი? Ვინც არის ამ ქვეყნის დაუძინებელი მტერი, ის არის ევროპის დასავლეთის მეგობარი. Აი ეს არის ნათელი, ამას არ გაუვა წყალი და ამიტომაც გუში იკრავენ ყველას. ეხლა გუბასტანიკიძე ჯალალედინს ეძახდა და დღეს არის დამსახურებული ადამიანი. Ეხლა დარწმუნებული ვიყავი სერგენკო, რომელიც გააპანგურეს იქიდან და ღირსიც იყო, იმიტომ რომ ცრემლები აღარღვარა ტევ პირველსა და იმ აგენტების კანონს არ მისცა, იმიტომ რომ შეეშინდა ეთყობა დასავლეთში იქ ფულები რო აქვს გადამშენახული, რაღაც არ წამართვანო. ეხლა სერგენკო რო ადგეს და გადავიდეს იქითკენ იმ ნაცებში, სერგენკო გახდება ამათი რაღაცა ის ყველაზე სასურველი ადამიანი. ამ სიტყვაზე აი მე ვინმე ისეთი კიდე პიროვნება რომელსაც ესენი აგინებენ. საკმარისია გადავიდეს, თვალთხარია გახარია, აღარ არის უკვე? გახარიას რო თვალთხარიას ეძახდნენ. აღარ არის თვალთხარია. ეს კონჩიტების დედოფალი წამოისკუპება განაზებული რომ დაჯდება იქა ეს ამ ტელესექსდივებთან. რატო არ იყეფებით ეხლა იმ გახარიაზე რო? მალები არ დათხა რა მაკოგო მურს. ეხლა არა რო ისა ინაზებით და ეხლა რაღაცა არიცით რო და ეხლა აღარ არის ეს ისა რა ქვია ეს გახარია. და ის ფათაშენის ეს გათახსირებული ქალი ცეკვავდა მაშინ ის როა. სუბელია. ხოშტერია. ახო, კი ბატონო. ის ცეკვავდა. ხო და აი მაკო გომური. კიდევ ერთხელ დადასტურდა. აპროტესტებდნენ პარლამენტის წინ. აი ნახე თქვენ ბატონ ნიკოლოზი იცით ეს ცნობილი კადრებია და ეს კოსიგინი, ეს ელენე ხოშტარია ცეკვავდა პარლამენტის შენობის წინ. კი ბატონო. ხო და აი ხა ის აქნებდა უკან. ხო და აი დადასტურდა იქ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დადასტურდა გვარამიას გამოშვების უკან რო დგას ევროპარლამენტში. აბსოლუტურად გეთანხმებით, რა თქმა უნდა, ხა ნიკა გვარამია არის ეს ცნობილი თაღლითი და არა თუ ნიკა გვარამიას, ხა ხო ხედავთ როგორ პოლიტიკურ საბურველში შეხე ესე გეი პროკურორი გვარამია, ნიკუტა, რომელმაც მამას ძაღლი დაამარხა გულზე და ესე ძიტელმა ქვეყანა, გახდა ეხლა ესე იგი დიდი პოლიტიკოსი. Da, აი ახლა უნდათ რომ გააპოლიტიკოსონ ეს ბაჭიაშვილი რო არის. ეს ბაჭი. ხო, პოლიტიკოსი. ვითო პოლიტიკური პატიხარი. ვითხა ჩეულებრივი. ესე იგი ფული მოპარა მეგობარს, ხო? მიიღო კაცმა სამსახურში, მე ახლა არ ბიძინა ივანიშვილის ადვოკატი ვარ და არც ისა კარის მოძღვარი სასახლისა. მაგრამ მე ერთი რაღაცა ვიცი, კაცმა სამსახურში მიიღო, შეუქმნა იდეალური პირობები, ქონდა იდეალური ხელფასი. ყველანაირად უზრუნველყოფილი, მიეცა თავისი ინტელექტის, თავისი ყველანაირი გონებრივი რესურსის სრულად გამოყენების შესაძლებლობა და როგორც ამბობენ, მოიპარა 100 მილიონი დოლარი, თუ მეტი არა. ხო და ეხლა ვერ გავიგე 100 მილიონ დოლარს მინ გაგატანს ბიძიას სახლში, დაგიჭერენ, შეუპატრონო, აბა რას გიზამენ, ეხლა რას ყვნესი და რას ცუნცულებ მან, რა პოლიტიკოსი, რისი პოლიტიკოსი, შენი ამოკანავლება ვინმეს უნდა ხავს, ვინმე საერთოდ გაუგიხარ, ვინმე საერთოდ მე კი ვიცოდი შენ მიციყავი და რა ხვითოც იყავი, იმიტომ რომ ერთმა კაცმა მელაპარაკა შენზე რამდენიმე წლის წინათ, რომ ეს ნახე რას იზამსო. მაგრამ ეხა მე რო გამოსულიყავი და მაშინ რაღაცა მეთქვა, გიჟად გამომაცხადებდნენ და აგე რა, აბატონო, აგაშენათ მერთმა. ხო და კი მოხდა აგე რაც მოხდა. ხო, მაგრამ ნუ რას იზამ ეხლა? სტალინს დღეს აგინებენ და ის კაცი რომ ამბობდა ყველაფერს კადრები წვეტენო, სულელი კი არისო. იმან იცოდა ძალიან კარგად ამ კადრების ფასი და 1000 ჯერ ყავდა შესწავლილი და 100000 ჯერ ყავდა შესწავლილი და იმ კადრებით მოიგო სწორედ ომი, მაგრამ ესენი ეს კადრები უკადრებელს კადრულობენ და იმიტომ მიდის ქვეყნის საქმე ასე, იმიტომ რომ მეგობარს ვეღარენდობი. მეგობარს ვეღარენდობი. ცნობილი გამოთქმა რომ თუ გინდა კაცი გამოცადო, გამოცადე ფულში, ქალში, ომში. ყველგან ჩასვლილები ხართ.
ნაძირალებო, ვისაც გეკურთხა. არა, მე კიდე ამ ხელისუფლებაშიც არის ჩაბუდებული ბევრი გველები, იმიტომ რომ მე ხო ვიცი როგორც ხდება. ეხლა არის მოსმენები სამსახური, ვიღაცა ეხლა სახში ილაპარაკებს რაღაცას ამთავრობაზე ცუც, მიუტანენ მე ვინც იღებს გადაწყვეტილებას რაღაცას, აი გაგინებს ესა, ბიჭო. სახში ადამიანმა შეიძლება ოჯახში ოჯახის წევრს გაუწყდეს და რაღაცა თქვას ისეთი, მაგრამ ოჯახის წევრი წინააღმდეგი ხო არ არის. ადამიანი განისაზღვრება მისი მოქმედება ტელევიზორში რაც ლაპარაკობს, ხო? ჩვენ არც ერთი ხელი არ მოგვითმია და მილიონი არ გვიშოვია ხუხაშვილებისგან განსხვავებით, რესპუბლიკელებისგან განსხვავებით და ნიმაზი არ დაბოღმილვართ, რომ ვაიმე, რომ ვებზოდი სააკაშვილს ის 9 წელი რატო არ გვიწყალობა ბიძინა ივანიშვილმა თანამდებობა. გავართ იქ სადაც ვიყავით და არ გავბუტულვართ იმის გამო და დავენახეთ აგერ ხალხი ცალცალი კალოშით მოვიდა, კაცო, ეს ძიძიგური ბესელია, მილიონები გააკეთეს, იშოვეს და ეხლა რახან იმ სიის მიღმა აღმოჩნდნენ და რაღაცა ქართულოცნებას და ველააწყვეს ურთიერთობები, დღეს ამ გამოდიან და აგინებენ. ამიტომაც არის რომ თქვენ სწორათა თქვი, კადრები წვიტავენ ყველაფერს და ამათ არ უნდა ნორმალური კადრებისკენ გახედვა და ვერ გავიგე ერთხელ, ორჯერ, სამჯერ, ოთხჯერ რომ ადამიანი ესე იგი შეგეშლება კაცი, ეხლა მე მინდა რომ მივმართო ვინც გირჩევთ ეს კადრებს, ხო უნდა მოიცინოთ, ეხლა ბიძინა ივანიშვილის გადაწყვეტილება ხო არ იყო ეს ბაჩიაშვილი გახარია, ვიღაცა მურჩია, ხო? რა იცი ეხლა ბიძინა ივანიშვილმა ვიღაცები, ეხლა კიდე პარლამენტში რო შეიყვანე. ანუ ვიღაცა რეკომენდაციას უწევს და აი ის ვინც უწევს რეკომენდაციას, ის არ იქიდან მოსახლე. მე მაგ ძალიან. არა, თორე ეხლა რა იცი ბიძინა, ეხლა ყველაფერს ხო არ აკვირდება რა? მე მაგ ძალიან დიდი შიში. რომ მომავალ საპრეზიდენტო არჩევნებში ქართული ოცნება დაასახელებს ანი წიტლიძის კანდიდატად. აი გეუბნებით მეთქვენი რა. აი ანი წიტლიძე მაგამდეც არ არის. ამბოლო ხანებში ქალბატონი ანი ისე არის განაზებული, რაღაცა ხდება მის თავს. ხო, ცირფასო მეგობრებოდა. რაღაცა ისე აპარპალებს ეს ქალი თვალებს, რომ გეუბნებით რაღაცაშია საქმე და მე გეუბნებრო შეგიყვარდა ეგა და ძაში მე იმ დღე დაწერე დელისო კილაძე დაფესვის ბრო და ვიცი ეხლა ანი წიტლიძეს გესწრება უკვე და და შეიძლება ანი წიტლიძეს არ არის გამორიცხული ორივე ერთად არ არის გამორიცხული ხო კილაძესე кайგავ ნეტაი ელისო კილაძეს არ დაასახელებდნენ საპრეზიდენტო კანდიდატად ან ანი წითლიძეს სირცხვილია ბოლოს და ბოლოს რა რა არის რა ბოლოს და ბოლოს არა ერთი რამე არის მართლა რომ ეხლა აი რო უყურებთ ამ პროცესებს აი მართლა სასაცილოდ კი არა როგორ სატრიბჯო ეხლა როცა ადამიანი შეგეშლება მარგველაშვილი შეგეშლება ზურაბიშვილი შეგეშლება ნემაში გახარიაში შეგეშლება კვირიკაშვილი შეგეშლება ამ რესპუბლიკერებში შეგეშლება ძიძიგურში ბიჭო ვინც ესე იგი ამ ყველაფერს გთავაზობს ესე იგი შენი მტერია თორე როგორ შეიძლება ყველაფერში ყველა ცუდი კანდიდატურა იყოს ხო ა მითხარით ერთი რა ადამიანი ჯერ ერთიც კიდე პოლიტიკურ ასპარეზზე უნდა გამოვიდეს პოლიტიკოზე არ შეიძლება მაგრამ მენეჯერი და ვიღაცა ეს ხელისუფლება ის ხო არ არის რა ქვია ოფისი არა ადამიანები პოლიტიკაში უნდა მოდიოდნენ განვლილი პოლიტიკური თავისი წარსული და გამომდინარე ანუ ადამიანი არის რაღაცა პოლიტიკურ საჯარო პოლიტიკურ ორბიტაზე საზოგადოება მიცის თა მისი პოზიცია ვინ არის რა არის და ის კაცი უნდა წარადგინო და რა და ეს ფულის სტომრები რომლებსაც ეხლა ეშინიათ რომ ზიანი პარლამენტში ეშინიათ ვაიმე არ დამასაქციროს იმან რა ქვია მე ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და ერთ ადგილს ათამაშებენ დღეს ეხლა იქ ვინ ზის იქ შესაძლოა იმ ხალხმა ყველა მისცეს ხმა ამ ხელისუფლების წინააღმდეგ იმიტომ რომ ეტყვის ამერიკის ელჩი აბა თუ მისცემ თქვენ და მხარს დაუჭერთ ეხლა ამ ხელისუფლებას დაგიყადაღებთ ყველაფერს და იმათ რა ჩალადგიქცევ თქვენ ფულს ამიტომ არის რომ არ შეიძლება პოლიტიკაში უნდა იყვნენ გამოცდილი ადამიანები. წამოაყენებენ ბიჭო კანდიდატურას, კაცუშვილმა რო არის ის და ერთადერთი რაც არის ამა ესე იგი ვითომ ხაზგასა დამთავრა რაღაცა ამერიკის შეერთებულ შტატებში რაღაცა ჭ კლასის უნივერსიტეტი, გერმანიაში რაღაცა ჰაიდელბერგში დაამთავრა და ამით უნდათ ესე გულის მოგება რომ ვიღაცამ რაღაცა იქ დაამთავრა 1-2 წელი კურსი გაიარა და ესე იგი ჩვენ უნდა ამათ დაუჭიროთ ხალხი რო გამოვედი და რო თქვი რომ ეს ჩუგოშვილი დაგუპავთ მეთქი რო გამოვედი და რო თქვი ეს იქ ვინც იყო წარდგენილი კიდე ეს რა ქვია რა აღარც მახსოვს უკვე სიმართლე როგორ გამოვედი ის იყო ვიღაცა ხმახუჭუჭა ხმახუჭუჭა გოგო იყო კიდე ისა რაგვარი იყო იქ კაკაცო ის ქერათმიანი აი გვარებიც არ მახსოვს უკვე რა ერთი აი წინა ორი მოწვევის პარლამენტის წინ იყვნენ ახაც ხალხი გაუგონ კაცი შუს თუ არ გაეგო რა
Ar შეიძლება ვერ გავიგე გამოსაცდელი, საცდელი კურდღელია ეს ქვეყანა, ვერ გავიგე. Და მე არის ქვეყანა ზარალდება. ეხა გახარიას გამო ქვეყანა დაზარალდა, კვირიკაშვილის გამო ქვეყანა დაზარალდა. Შემდგომში დაზარალდა ამ კიდე მოღალატეების გამო, რომლებიც პარლამენტში არის. დაზარალდა მარგველაშვილის გამო და ვერ გავიგე ქვეყანა ზარალდება და თუ ბოლო-ბოლო თუ წააგინათ ოფისში დაასაქმეთ, ეგა რა სექს მუშაკა. ეს გახარიას რამდენი მიადგნენ ჟურნალისტები სახში, იმდენი ძაღლი საჭმელი ეკირა ხელში. Ჯო გეძაღლე თუ მუშაობ, შენ კაცო გეთქვა კემაი ჭე ოჯახა ჭებულო. ეს ყოფილა მეძაღლე კაცო. Ну ძაღლით არის გაბო. Მე მეგონა დავით აღმაშენებელი მეგონე შენ შეჭვენებულო და შენ ყოფილიყარ მეძაღლეც მაო და მეძაღლე მარტო მეძაღლე იყო. მარტო მეძაღლე არ იყოს და. აღამჩივა მეტრაკი არ იყოს, თავარია და მეძაღლეს არაუშავს. ეხლა თავარია მეტრაკი არ იყოს და ბოდიში და მეძაღლე ჯანდაბას იყოს და ამიტომ ერთი რამე არის რა, ეს კაცი თვალებს რო წრუპავდა, ესე თვალებს და რგოლებს რო აკეთებდნენ, ისე რაღაცა მე სიგარეს რო და რომ მე თქვენ დაგასრულებთ, თქვენ პარლამენტში აღარ იქნებით და ადგათ დაცემის იმაში არ გადახდა. ხო, ესე დასრულება ამას. ესე იგი თვალებს უპაჭუნებდა იქა იმაში რომ თქვენ აღარ იქნებით მომავალში პოლიტიკა. ადგათ და ესე იგი მელიას არ დავიჭერო და გადახდა იმაში დავში იმას. და იპროცება რაღაცა ძალიან ისე რაღაცა ძალიან საეჭო მიხრა მოხრა აქვს ისე რა. ბატონ ნიკოლოზ ახლა ჩვენ პარლამენტში გვიზის ისეთი უდიდესი ინტელექტის პატრონი. ბატონი ალეკოელის შეხედო. Ну, არ ვიცი, მე გაოგნა. ამასინათ ემანუელ კანტის წმინდა გონების კრიტიკას გადავხედე და იქ ალეკოს აზრები რაღაცა შეუსაბამობაში მოდის და ფიქრობ, რომ ბატონი ალეკოს რომ მოსწრებოდა კანტი, გაითვალისწინებდა. გამოვიდა ახლა ამასინათ და ისაო რა ქვიაო ეს მოხთაო უდიდესი სიცხვილია რაც მილიონში ხდება გუშინ გამოვიდა და ეს არის სამარცხვინო და რას გთავაზობ ბატონ ველისაშვილო ამბობს რომ ომში ვიყავიო ვისაც ვინც იყო ნაომარი ყოველას ვიცნობ თითქმის და ეგ იქ კაცარ უნდა ყავს სად იყო რომელ ომში იყო ეგ კაცი მე არ ვიცი ეს ერთი მე მეორე ჯო რას თავაზობ ამ საქართველოს რას თავაზობ ესე იგი რა შენ გონია მართლა რომ საქართველოს ვინმე ნატოში მიიღებს? მაშინ საერთოდ არაფერი არ გქონია საკითხული შენ და საერთოდ გონებაში არ ყოფილიყარ, პარლამენტში კი არა. საერთოდ არ ვიცი, ნუ მეძაღლედაც არ ვარგიხარ რომ იმუშაო რა. სამარცხვინო სიტუაცია არის. ხო ეხლა კიდე ბოლოს მინდა გითხრათ რომ აიხა ეს მელა შავნოდარამ ნოდარ მელაძემ მანქანა გამიძარცვესო რაღაცაო და ესო პოლიტიკური ძევნა შემზე. ვის რა ჯიყავს შავნოდარ? რა რაღაცა ჯიპი ყავს რა ვიცი ხა მაგ მანქანებში ვერ ყვევით ხლა და ხლა რა არის ისეთ ხლა ხალხო. კარგით რა ვის რა ჯანდაბათ უნდა ნოდარა მელაძე მაგრამ რაც გინათ ისე ვინმე გიშლით რაც გინათ ილაპარაკეთ და ლაპარაკობთ ერთი. ბოლოს იქამდე მიხვედით რომ რაღაცა თვითონ იგონებს ეს ნოდარ მელაძე ის წყაროები მოუკვდა ხო ყავდა ამას ჩიტები და წყაროები იყო სამარცხვინო არის მაგადაცემის ყურებაც და რაღაცას იგონებენ ვიღაც პოლიტიკური ტერორი არისო ეხლა ეს ნიკუტა გვარამიას შურს რომ ის მიიღეს ევროპარლამენტში და ამასაც უნდა ეგ წამებული ზგვირგვინი დაიდგას და ეხლა ესეც მიდის იმ გზაზე გესმით რომ რაღაცა მე ჩემზე ორგანიზატორები გაძარცვავდნენ, იმიტომ რომ ხა მელაძეს ისეთი ნივთები ექნებოდა მანქანაში, რომ ეთყობა ისინი ეძებდნენ რაღაცას და აბა მეტი ახლა ნოდარ მელაძის მანქანა როგორ შეიძლება გაძარცვა ახლა. ერთადერთი რაღაცა LGBT აქტივისტები ალბათ შეუვარდნენ მანქანაში. ისე არ არის გამორიცხული, არ არის გამორიცხული. შეიძლება ორი მეშოკი ვიბრატორია რაღაცა. უბედურება კონცერტ. მაგრამ თუ გაძარცვეს, თორე ნოდარა მელაძის მაგალითი სხვა რა უნდა იპოვო ახლა. ეგეთქვი რა. ფულს ეხლა მანქანაში ეგარ შეინახავდა და სხვა რა უნდა იყოს ეხლა ფული ბანკში ინახება და არ ვიცი, აი გაუგებარი. მოკლედ ამით ჩვენთვის გაკუთვით რომ ამოიწურას ვიფასტელება ყურებლებო და ღმერთმა შეგვარგოს ეს სიცილი და კიდე აი ხასიათზე ვიყოთ ნამდვილად. ამათ შემკურე ცოტა იუმორი თუ არ შეხედე მეგობრებო ამ პოლიტიკურ ამ ჯამბაზებს თვალი ისე ძალიან ცუდად არის ჩვენი საქმე. დაგემშვიდობებით და ჩვენ უკვე ხვალ შევხვდებით ერთმანეთს საღამოს 9 საათზე კარგა ბრძანდება. გაიხარეს ბედნიერება.